მილან ჩვიდობისა მოგესალმებით და პირველი კითხვა ალბათ იყო. რომელი კამერა არის მოკლედ დღეს 11 ივნისია, შაბათი დღე, დილის 10 საათი, რაც იმას ნიშნავს, რომ პირდაპირ ეთერში თქვენთვის იწყება 2 საათიანი გადაცემა, რომელსაც ვია დილის ალყა და ჩვენ მისი წამყვანები ანა მარია ვართ, ასევე ანა მარია ვართ. კი ბატონო, ჯიჯი და სულმალე შემოგვერთებიან საინტერესო სტუმრებთან ერთად. გემე გვეთყვის ამინს და ასევე პაატა დიძიგურის ჩვენი კოლეგა სულმალე საინტერესო თემით ჩაგვეთვალა პირდაპირ ეთერში. გაჩაღდება ეხა დავიწყეთ და დემეტრე ზოიძე გადაწყვიტა, რომ ჩვენთვის ესწავლებინა, თემე ხო ჩვენი ინფლუენსერია და შესაბამისად ძალიან კარგად იცის სწორად როგორ უნდა გადავიღოთ ფოტოები, როგორ უნდა მოგვემატოს ფოლოვერები ინსტაგრამზე, ტიკტოკზე და ასე შემდეგ და გადაიღოთ სიუჟეტი სწორად ამ თემაზე. იგი ვაში გავიდა იახტით. თან წაიყოლა ფოტოგრაფი ერთი სიტყვით და ეხა მე გვასწავლის და გვაჩვენებს თუ როგორ უნდა ვიპოზიროთ ისე რომ ძალიან მომგებიანი სურათები გამოვიდეს. მანამდე, ხო, მანამდე ვკითხოთ ამ გასეირნების შესახებ, როგორი იყო ზღვაში შეჭრა ივნისის თვეში და თან ამინდის პროგნოზსაც დაგვიანონსებს ერთი სიტყვით. მე დილამშვიდობის. რა ხარ ეს რენი იყუჟული. კარგი ხან მე. შენი სიუჟეტის ყველა კაცი. დილო მშვიდობის ანა მარია, მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს დილიდან. კარგი ამინდია, ნამდვილად რაც შეეხება გასეირნებას, ძალიან კარგი სიუჟეტი გამოვიდა. ტემპიანი, ლამაზი კადრები, რა თქმა უნდა, როგორც მათი შეეფერება, რაც შეეხება დღევანდელამის 11 ივნის ქვეყნის ტერიტორიის უმეტეს ნაწილზე მაღალი ტემპერატურა იქნება, სიცხე იქნება, მაგრამ ხანმოკლედ იქნება დღის ბოლოს ბათუმში მზიანი ამინდია აღმოსავლეთის ქარი იქროლეს 9-14 მეტრი წამში ჰაერის ტემპერატურა ხამი 19 დღისითი 30 გრადუსია. ქედაში შუახეში და ხულოში მზიანი დღე გველოდება ჰაერის ტემპერატურა ხამი +15 დღისითი 31 გრადუსი იქნება. ქობულეთში მზიანი დღეა 28 გრადუსამდე გაწევება ჰაერი. გოდერძის უღელტეხილზე 23 გრადუსი იქნება. ოზურგეთში 30, ბახმაროში 21, 21 ფოთში, 31 ზუგდიდში 33 გრადუსი, ქუთაისში 33, ბორჯომში 28, ბაკურიანში 23, გორში ხანმოკლედწინა ელჩეთით იქნება წისით 28 გრადუსი და რაც შეეხება თბილისში დედაქალაქში ხანმოკლედწინა აქაც ელჩეთით ჰაერის ტემპერატურა ღამით +17, დღისით კი +30 გრადუსი იქნება. ასეთი იყო დღევანდელი ამინდის პროგნოზი, მზიანი დღე გველოდება. მთელი დღის განმავლობაში შეგახსენებთ, ღამით ხანმოკლედწინა იქნება, ამიტომ გაქვთ შანსი გადახვიდეთ სანაპირო კურორტებზე, ზღვაზე მიიღოთ კარგი რუჯი და მოკლედ კარგი და მზიანი დღეები გველოდება წინ. ასეთი იყო დღევანდელი ამინდის პროგნოზი. მე მეორე ჩართვამდე დაგემშვიდობებით, მეორე ჩართვაში საინტერესო თემით ვიქნები თქვენთან ერთად. ანა მარია, ეკვით არმეპარება, ეკვით არმეპარება, დემე ძალიან დიდი მადლობა, შენ სიუჟეტს მოგვიანებით ნახავს მაყურებელი. ახლა კი ძალიან სასიხარულო საინტერესო ესო და საამაყო თემაზე უნდა გადავიდეთ. ქართულ თემაზე. კი, კი, კი. ქართულ თემაზე გემშვიდობები თემე. რაები? მოკლედ წინა კვირა დღეს, გასული კვირა დღეს, უფრო სწორად ბათუმის სპორტის ისტორიაში დიდი არსობგერები ჩაიწერა ეს დღე, იმიტომ რომ 17-წლიანი პაუზის შემდეგ საქართველოს ჩემპიონატის დიდი თასის ფინალი გაიმართა დინამო არენაზე, სადაც ერთმანეთს სარაგო კლუბი ბათუმი და ბოლნისის კოჩები დაუპირისპირდნენ. მატჩი დამთავრდა ანგარიშით 23-14, თორცები გადავამოწმე ჩვენ სტუმრებთან და მოკლედ ბათუმის სარაგო კლუბი ბათუმი გახდა ჩემპიონი. პირველ რიგში რა თქმა უნდა ულოცავ ბათუმელ მორაგბეებს, ულოცავ გულშემატკივრებს და რა თქმა უნდა კი ბატონო, და რა თქმა უნდა ულოცავ მწვრთნელებს, რომლებიც ახლა აქ არიან, პალიკო ჯიმშელაძე და დათო გუგუშვილი. დილამშვიდობის მოგესალმებით. პირველ რიგში როგორ ხართ? აი ესე ჩემპიონების ამპლუაში როგორ გძლობთ თავს? დილამშვიდობის პირველ რიგში, მადლობა მოწესრიგისთვის. სანიურა და ნაკადებო ჩვენ ახლა ძალიან კომპეტენტურები ახლა რომ თქვა რომ ძალიან კომპეტენტურები და ამ საკითხში ყვილი იქნება, თუმცა რაგბი მარტო სპორტია, ეს ძალიან კარგად იცით და ცოტა შეგვამზადა ჩვენმა კოლეგამ, რომელიც სპორტულ მიმართულებაზე მუშაობს, ფიფიკა ჯეჟევაძემის და მადლობას უხდით და სანამ ესე იგი ჩვენ მიმოვიხილავდეთ ესე იგი და შევაფასებდეთ სეზონს და იმას თუ არა გეგმავდით თუ არა და ელოდით თუ არა სეზონის დასაწყისში ჩემპიონობას, მანამდე გვაინტერესებს რას ნიშნავს ეს დიდი თასი ჩემპიონატი. დიდი ათის, უფრო სწორად, დიდი ათის ჩემპიონატი და რატომ იყო 17-წლიანი აუზა, რომ აი ჩემნაირი მაყურებლისთვის გასაგებია.
მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, დიდი მადლობა მოგესწრისთვის. Ну, დიდი ათი, იმიტომ ხია, რომ 10 გუნდი გამოდის. აჰა. და რებრენდინგი მოხდა რამოდენიმე წლის წინ და დაარქვეს დიდი ათი. ანუ მონაწილეობს ამებში 10 გუნდი. 10 გუნდი მონაწილეობს და ამიტომ ხია ლიგას დიდი ათი. გასაგებია. 17 წელი მოეს ცოტა სპათემა. ჩვენ არ გვეხება ესტამბოლი, ალბათ ესეთ ამხდენ ადრე დინამოზე ჩატარებული იყო ეროვნულ სტადიონზე და ახლა დაითანხმეს ორიგინალ და მაგიტო ჩატარდა 17 წლიანი პაუზის შემდეგ. ცოტა შორის კარგად გვაქვს 17 წელი დასწრების ბათუმლებს. ჩემპიონობიდან ჩემპიონობამდე 2013-ში 17 წელი იყო სწავლობა და მერე წლის პაუზის მერე მეორე ჩემპიონობა მოყვა კიდე. ახლა გასაგებია დავიმართოთ დიდი ბოდიშის ეს სეზონი. დილეტანტური კითხვის, მაგრამ ახლა არ ვიცოდი და უბრალოდ მაინტერესებდა. ხო. პაულე, აბა, გასწრები. გატანო? შევაფასოთ სეზონს. პირველი საიდან დავიწყებ? დავიწყებ იქიდან, რომ ძალიან ცოტა იყო საუბარი თვითონ სეზონის სტატისტიკა, რა სტატისტიკას დაიწყო, ანუ რატომ? 10 გუნდია, 18 თამაში ქონდა. ამ 18 თამაშიდან ჩვენ გავიმარჯეთ 17-ში. ამ ერთი თამაში დავაკეთეთ. დიდი ათის მე რა ინფორმაცია გავიგე. აი, ამ სეზონში 2 ოქრო და 1 ვერცხლი მოვიპოვეთ ჩემი ინფორმაციით, ხო? ხო მართალია? კი, და ანუ და ამ რა ინფორმაციას ეხა მე ავიღე, სტატისტიკებით რა მაქსიმალურად ჩავედი. ან რა დიდი ათი არსებობს, ესეც შედეგი არ აქვს საერთოდ. ამ 18-დან 17 თამაში მოგება, ხო, 1 მარცხი. და ქრიანობაში გამოვიდა 20 თამაში და 19 თამაში მოვიდა და ისე დავასრულეთ ეს ჩემპიონატი. ხა როგორია? ანუ ყველაზე რთული სეზონი. ანუ ყველაზე რთული, ანუ მხოლოდ ერთადერთ თამაში გაგება. კიდე ძახელო ამას ძალიან ცოტა საპარაკობდნენ და რაღაცა ცოტა ისე სიუაცო მეტი უნდა ელაპარაკოთ, იმიტომ რომ ძალიან კაი სეზონი ჩავატარეთ. აი გამარჯვებული თამაშებიდან რეგულარულ ჩემპიონატში 17 გამარჯვებული თამაშიდან 14 ბონუს ქული თავედეთ. ანუ ეს ბონუს ქულა ნიშნავს 3 ლელოთი მეტი დავდეთ მოწინააღმდეგ ესე და პლუს დამატებით ეს ქულას დიდებ. ანუ 14 თამაშის ბონუს ქულით მოგებას და რა ვიცი ჩემპიონატი ძალიან კარგად ჩავატარე. მაგარი ბიჭები ყავს. ძალიან სერიოზულად იყო. ყველაფერი მიდგომა და თავიდანვე პირველი თამაშიდანვე ანუ ჩვენი მიზანი იყო რომ დაგვებრუნებინა ბათუმში თასი და ამ მიზანს უკვე ეტაპობრივად ყოველ თამაშზე უკვე მიდიოდა პროგრესს ვაკეთებდით მუშაობდით და საბოლოო შედეგით მივიღეთ. თან კვირა დღეს მთელი ქალაქი შემოიკრება ჩვენ გადაცემა დაგონთხა და მე და ანას მოგვიწია რამდენიმე თემის გაშუქება და პატარა ბავშვები, აი სხვადასხვა ქორეოგრაფიული ანსამბლები, გუნდები შეიკრიბნენ და ესე ერთად გულშემატკივრობდით, რა თქმა უნდა თქვენ ახსენეთ რომ ძალიან ცოტა ვილაპარაკობთ, ვილაპარაკეთ ამის შესახებ რა? რა შეიძლება იდგეს ამის უკვე? არა, ცოტა რა ცოტა ხან შეიძლება თამაში საერთოდ ძალიან ცოტა იყო მინდა ამ დასანანია. და გადაცემის ლაით მოტივად იყო რაგბი და ყველა ჩვენი თემა. არა, კი, რაგბის გულშემატკივრობას ეს აი თქვა მეთეს გამოვიყენებ იმის რომ იუელში ის ადამიანები ვინც დინამოზე იყო ჩამოსულები, ბათუმის გულშემატკივრები, ჩვენი ოჯახის წევრები, ყველა უმეში მადლობა მინდა რომ მოუხადოთ ის ადამიანები რომლებიც აქ ბათუმში იყო და ჩამოვიდნენ და დიდ ეკრანზე უყურეს ყველა თურმეს მადლობა, იმიტომ რომ ეს არის დამატებითი სტიმული, რომელიც მოტივაცია, რომელიც თამაშის პროცესში გაგვიწვევს. ზიანობაში ყველა დიდი მადლობა აი გუჩი გუმისთვის და ამ დიდი გამარჯვების გაზიარებისთვის. ახალი მორაგბეების მოყვანა თუ იგეგმება სამომავლოდ ჩვენს გუნდში? ახლა მე ორგანიზაცია მინდის გუნდში მოთამაშეებს ამ ვიცებს საუბარი ჯელოლოგებით ეტურნიზე ვიქნები თუ ორ ტურნირზე მოგვიწევს გამოსვლა. აქედან გამომდინარე მოგვიწევს ან ერთი მიმართულებით მუშაობა, ან ორი მიმართულებით. დაგულისხმობს ეს. თუ ორ ტურნირზე მოგვიწევს მუშაობა, მოგვიწევს გუნდში მოთამაშეების რაოდენობის გაზრდა და კვალიფიციური და ხარისხიანი მოთამაშეების ჩამოყვანა, იმიტომ რომ შეიძლება მხოლოდ ერთ ტურნირზე გავაკეთოთ ორიენტირი და მხოლოდ ერთ ტურნირზე მიმართულებით ვიმუშაოთ. ჩვენი პროგრამა მინიმუმი იქნება ისევ ორივე მხარეს, რაც შეიძლება მაქსიმალური რეზულტატი რო დაიწყოს. და ევრო ტურნირებზე ასპარეზობა ეგეგმება. აი, მაგას ვარ გულისხმობ, მაგას გულისხმობ ზუსტად.
შესაბამისად მოთამაშეები ვისაც რავი საუბრობთ რამდენიმე მოთამაშე გავასწრეთ სამწუხაროდ ზოგადად რაგბი დატოვეს ისეთი მოთამაშეები. ეს ბექა ურჯუკაშვილი გახდა სამმატჩი საუკეთესო მოთამაშე ხო ესეც ვახსენოთ. სამი მოთამაშე უკვე დაგტოვა წავიდა რაც წავიდა ანება სამწუხარო ფაქტია. ბევრი ეს შემთხვევა ჩვენ. კი, ბევრია და ძალიან ცუდია რომ ეს ხდება და ეს ახალგაზრდა ბიჭები ისე შეუძლიათ კიდე კარგი სეზონები ჩაატარონ მინიმუმ ეს სამი 4 სეზონი სამწუხაროა რომ ასე მიდიან რა. მაგრამ ასვიგებ მოსამულობა გვაქვს ესეთი. რა შეეხება მოთამაშეებს, რავი, ჩვენ ვფიქრობ რომ ჩემპიონი გუნდია, ცოტა კორექტირებები შევიტანოთ, როგორც ისე რომ ძალიან მინიმალური თუ ეს უკეთეს შეთავაზება იქნება და მაგის გამო დავწოვებ მაგ ვერაფერს ვერ დავეწყობი ჩვენ, რომ მაქსიმალურად ვთამაშობ ისე შევინახოთ და ისევ ამ ბირთვზე ავაწყოთ წელი ეს ორი ტურნირის წარმატება ასე რომ. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ესე იგი სარადბო კლუბ ბათუმის მწვრთნელები, პალიკო ჩიმშელაძე და დათო გუბუშვილი იყვნენ ჩვენი სტუმრები. კიდევ ერთხელ გიოცავთ ამ დღეს გამარჯვებას, უკეთ რაგბი ჩვენი თამაშია. თასი არის ძალიან ძიმე, ცოტა შორს დგას. წინა გადაცემაში ანი სადა რო აიღო, მაგრამ მეთქმიდა რომ ეხლა მოსინჯო, ან შენ მოსინჯე. აი ეს თასი არის ჩვენი და რაგბი არის ჩვენი თამაში. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ჩვენ და თან შევხვდეთ დიდი და ანის მომბებით საინტერესოა, საიდან ჩაგორდება. არ ყოფილან ჯერ ხაზზე. ძიმეა. იქამდე ჯიჯი და ანი არიან ხაზზე, მაინტერესებს არ არიან. და გასწევა. მოკლედ მაშინ ეს კითხვასაც დავსვამ სანამ ჩვენ შემოგვიერთებიან. ესე იგი, მათ ვისაც მაგალითად სამომავლოდ, აი ბავშვებს განსაკუთრებით უნდათ მორაგბეობა. ამ კუთხით რა პერსპექტივებია ჩვენს ქალაქში? ძალიან კარგი. ძალიან კარგი, ამ პოტენციალია ბავშვებში. ყველაფერი ინფრასტრუქტურა არის, ცნობებიც არიან. მაქსიმალურად ვთქვით, რომ ჩვენთან გადამზადება უკვე იყო სამი სემინარი ჩატარდა. ცოტა გადამზადებაში ვარ ჩართულები, რომ ის პატარები რომ შემოდიან, კონდეთ მეტი კომფორტი, მეტი ყურადღება და რა შეიძლება მაღალი დონის ხმები, რა თქმა უნდა, ასაკობრივებში ლიცხვენ და რა ვიცი, სტადიონი არის, გასახდელი არის, რაც არის ხო მშობლისთვის პირველი ბავშვი მოვა ესა ტალახიანი და ის თქვა იქნება მამისთვის ყველანაირი პირობა არის, ყველანაირი საშუალება იმში, რომ მშობლისთვის არ მოუწევს არაფრის რისკო და ბავშვის არ ყოფნა. რა შეიძლება ძალიან კაი მოედანი გვაქვს, გასახდელი გვაქვს, ანუ ბათუმში არ ყოფნა. ყველანაირი მოიდო მო. თავარია მოიდო. და მოიყვანონ ბავშვი, მოიყვანონ ბავშვი. 14 წლისა და 14 წელი უკვე დაგვიანება. არაფერი არ არის დაგვიანება, მე 17 წელი დაგვიანება. და რამდენი წელი გავიმე თვითონ რა. აი ბათუმში ქალები თუ თამაშობენ. ახლა ამ ეტაპზე არა, ადრე ყავდა ესე, არასრული ჯგუფი იყო. თლიანად არ გოდებოდა და უზურგეთის ქალები გვემატებოდნენ და ერთი ერთგუნდად გამოდიოდით ადრე. როიმე სავაზეიო მაგათი წნელი. უბრალოდ ქალა არის, ანუ აი ეს არის 15 კაცა რაგბი და არის 7 კაცა 7 ქალა რაგბი. ანუ 7-7-ზე თამაშობენ დიდ მოედანზე, უფრო ნაკლებად კონტაქტულია. უფრო სანახაობრივი უფრო ლამაზია. მეტი სიბილი არის, მეტი გადაადგილება და ანუ აი მეტად უფრო თან მოკლე არის, 14 წუთიანი არის, 7 წუთიანი ტაიმები არის. კი ბატონო, მოკლედ ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გიმოცავთ და ჩვენ ახლა უკვე ხარზე ყო ჩვენი კოლექტივი ჯიჯი და ანი, დილა მშვიდობის და როგორ ხართ და სადენ ყოფები. ვაუ. დილა მშვიდობის და საბწონას ყოფებით. სპორტული ოთახზონი სახეობაზე, ფარიკაობაზე საბწონებით და ბათუმის ახალ სპორტის დარბაზში მიყოფებით ფარიკაობის წრეზე. შედანი. მოკლედ სამუშკეტერები. კი, ძალიან მე ბავშვებიდან ყოველთვის მაინტერესებდა ამას, რატო როგორ თამაშობდნენ კი და როგორ გძოლობდნენ და
ესთან ბევრაცას გავიდეთ მოკლედ სპორტის ამ წარმატება ჯამრთელობა პირველ რიგში თბილისში მაგრამ საკონძიმი ავარია იყო თბილისში აეროპორტის გაკეთებაზე და შესაბამისად 12 გასამართ მატჩს როგორც გავიგე გაფიქარებ მაგრამ ფეხბურთელებს მაგრამ ჯამრთელობა უშურა ესე გადავიდეთ ფარიკაობის სპორტო სახეობაში ჩვენი მასპინძელი წარმოქმნით აჭარის ფარიკაობის ფედერაციის მთავარი მწვრთნელი გიორგი რამიშვილი არის ჩვენთან ერთად დილემშვიდობისა გიორგი ახლა რომ მოვედით ჩავიცვით ფორმა და უკვე მივხვდით რომ ფორმის ჩაცმად გარკვეულ სპეციფიკასთან ასოცირდება სირთულეებთან და ამასაც ცოდნა სჭირდება. მოგვიყავით ზოგადად საქართველოს ამჯერად განვითარებულია ორთაბრძოლის სასახეობა და არიან თუ არა ახალგაზრდები დაინტერესებული. მე მინდა ვთქვა ბოლო წლების განმავლობაში ფარიკაობა ძალიან განვითარდა საქართველოში აი კონკრეტულად თქვენი ცენტრალურ შესახებ რომელიც არის ძალიან წარმატებული სპორტსმენი და და სანდრო მესამე ნომერი არის მსოფლიო რეიტინგში რაც საქართველოს არის ძალიან დიდი შედეგი. ამიტომ ეხლა ამდროინდელი საქართველოს მასშტაბით არის აი ძალიან ბევრი ბავშვი რომელიც ძალიან გასახარებელია. ეს ამბავი ბათუმშიც ეხლა დარბაზში რომ შემოხვიდეთ უბრალოდ შაბათია და სხვები არ არიან 50-მდე სულ სავსეა დარბაზი და დღითი დღე უფრო ინტერესდება. ეს უფრო პოპულარულია სპორტის. ნუ ამ წუთას აჭარაში, ნუ ორთავეში მაგრამ გოგოების რაოდენობა უფრო მეტი ყავს ვიდრე ბიჭებს. რამდენიმე მანევრი რო აკეთებს მათ. და რამდენად ძირებული სპორტის სახეობაა? სპორტის სახეობა არის ძალიან ძირებული, მაგრამ ჩვენ ამ პროცესს გვაქვს იმის საშუალება, რომ ბავშვები აბიზო რომ მოვიდნენ, ჩავაცვათ, ვაფარიკაოთ და სული კონკრეტული შე. ჩვენ ორ ბილეთთან სპორტი გვიყვარს და რაღაცა ფილოს ყოველკვირა რაღაც სპორტული ფაქტორი უნდა ჩვენ გადაცემას არამარტო ჩვენ სპორტისას მითხრათ აი ყველაზე მარტივი წესები ვაგვიცნობ და შეიძლება თან შენ მითხარი რომ რამოდენიმე მასი შეიძლება გაიხსნას რაღაცა სამოყვარულო ჯგუფები და შეიძლება რომ რაღაცა დავფიქრე ამას ჩვენ ვაპირებთ ასევე სამოსაათებში სამოყვარულო ჯგუფის გახსნას სპორტულაში ვისაც უნდა იქნება მოგვიყვანით კიდე დაგვრჩა ასაკიდა უნდა დაიწყონ ადამიანებმა ჩართულობა ამ სპორტში იმისთვის რომ სამოყვარულო ჯგუფში არიყვნენ და პროფესიულადაა სწორედ და ფარიკაობა ბავშვები იყვნენ 7 წლის ასაკიდან თავიდან იწყება აი ვალი აი მოთელური ვარჯიშები და სხვადასხვა. მე აწინხოთ სამოყვარულო ჯგუფში შემდეს. სამოყვარულო ჯგუფში მაგრამ გააჩნია თქვენს მოთხოვნებს. კარგი, დავიწყება გაგიხსენეთ რაღაც ისეთ მაქვს ნიჭი და უნარები და არიცოდი. ეს ბილიგერესაძეებით აუცილებლად უნდა მიეს გამოწესნა ორი სტატის ჩატარება ფაქტმენ დაიჭიროთ. ფიშელი ხელი. ეს გასამი და თქვენ აუცილებლად მაგას რაპირა. რაპირა. რაგა ხო? რაპირა. რაპირა? აჰა, ოკეი. აი პირველი რა ვთქვი? უნდა დადგე აი ამ ხარ. სადაც გაუგმირო აი ამაძე ხალხს ხო? ამ ისიკეთ არ უნდა გადავიდე? არა, აქედან იწება უბრალოდ ფარიკაობა ხელი დაიწიეთ აი შემოხედეთ და იგივე გააკეთეთ თქვენს ხელიდან. მე თვითონ მეცა და პური გამომივარდა. რესპექტაბელი. აი, დავთქვა ნუ. აი შეხედეთ როგორც შეხედეთ 1 2 3 ეს არის მისამართი. სამი სამმება. ეს არის მისამართი. ამის შემდეგ მიდიღან მოწინააღმდეგეები ერთმანეთთან და სინჯალი პიკდათ წამოდინა. არა, არა, შეიძლება მიადგეთ. და სინჯალი ელექტრო კონტროლი ორთავე მერქათ იყვიდეთ, აბა აი ხედავ, ხო? აი თუ წითელი და ძვანე. აი წითელი ფანარი ფარეკაობიზოს ნიშნავს თქვენ გახართ წითელი ფანარი. აი თოდესაც ჩვენ აყენეთ ჩხვეტას, ინთება წითელი ფანარი. აი თქვენ მიაყენეთ ეხლა მწვანე. ბატონო თქვენ მიაყენეთ ჩხვეტა, უჩხვიტოთ. მიდი. აი თქვენ ანუ თქვენ მოიგეთ ერთი კოსი. ოთახმა ის არა აზაცი შესული რომ შეიძლება გესწინოთ ანუ შეიძლება შესაძლებელია მაგრამ ისე არა რომ დასავლეთ გიორგი გარდა იმისა რომ ტექნიკას უნდა ფლობდეს კარგად მოფარიკავე რა უნარ ჩვევებია საჭირო ადამიანისთვის რომ შედგეს პროფესიონალად
აი მე არაერთხელაც ინტერვიუში ნახავ რომ მოდი ნიკოლა არის ყოველ დისკონტი რო ადამიანს ხომ ის ფიზიკური ტექნიკური მომზადება აი ქარიკაობას უნდა ფიქრი და მოკლედოს გათვალო რა უნდა გააკეთო იმიტომ ის ხარტე კონცენტრირება აუცილებლია და უნარი ის რომ აი ყოველ თუ სიტუაციაში სწრაფად მიიღოს გადაწყვეტი და დაჭედება ბავშვი მისთვის რომ მოზარდს ისმავა უკვე რომ აი პროფესორ ანდონიძე არა უკვე ისის თვითონ ყველა ილეთი რა როგორ გადაწყვეტს რა პერიოდებია ამ შესწავლის მიკაფონი მიკან ეს პირველი ის ბავშვის არის გამოკიდებული როგორ მიყვება მსხოს მე ვთქვი აი ორი წლის შემდეგ უკვე ბავშვი ის შეიძლება რომ დადგეს გილიგზე და აი ფარიკაოს ისე რომ აი ადამიანმა შეხედოს და ის უკვე ჩამოყალიბებულ მოფარიკავეს ჩაითვალოს აი პატარა მოფარიკავე შეგვიძლია მოვიპატიჟოთ ანუ მიკაფონი ჩვენ საქართველოს ნაკრებში ყავს მოკლედ ცოტა ცუდი სიგნალია რატომ გას ყველაზე საინტერესო მომენტზე მომენტში გაიწყდა და თავად დაგვიბრუნდა და ბათუმიდან რაღაც უმეტი ბავშვები წავა საქართველოს ნაკრებში ეს საერთოდ ძალიან კარგი კაი ჩვენ ხარვეზი გვაქვს და სწავლავდი მოდი რაღაცა ორი მილეთი გავაკეთებ იმიტომ სწორად კარგი სიგნალი არ გვაქვს როგორც გითხრეს და რო რაღაცა კიდე მოდის მიკროფონი დაიჭერ მაგრამ მუზარადის გარეშე მუზარადის გარეშე მაგის გაკეთება და წესები მაქსიმალურად თო არ დავაზიანე რატი? და აი ზუსტად გეტყვით. აი მოდის თქვენ აქვია მოდის. დიდა. მიგა მოდის ნიკაში წამოდით და ნაბიჯ აი აა ამ იარაღს და შემდეგ აკეთებ ჩლეტას. ეს ნიშნავს მაგას შეიძლება რა დავაწყოთ. შეიძლება როგორ არის? როგორ ყველა შეიძლება. კაი მოკლედ. თუდი სიგნალი როგორ გიფრთხეს და გამშვიდობოთ მოყვრებას. შემდეგ საქმეა. კი ბატონო. მადლობა გიორგი. ისი მადლობა. ყველაფრისთვის. აქ არის ეს კარგად ინტერნეტის სავარაუდო. გემშვიდობებით. კარგად. ანი ჯიჯი რაღაცა პატარა მომენტში გასწვა, თუმცა საინტერესო შევიტყვეთ. დიდი მადლობა თქვენ და თქვენს სტუმარს. ახლა პატარა ზიგურთან უნდა გადავინაცვლოთ, რომელიც ასევე სპორტულ აქტივობაშია ჩართული. თუ რა სპორტის აქტივობაა, რა სპორტის მიმდინარეობა, ამას თავად გვეტყვის ალბათ და ნახოთ რა ფორმაში იქნება, იმიტომ რომ პატასთან ყოველთვის ხოლმე ეს რაღაცა სურპრიზად რაღაცებს ველოდებით. პატა დილამშვიდობის და თუ შეიძლება გვაჩვენოთ უკვე პატას კადრი. დილამშვიდობის სადუარტ შესანიშნავი ადგილია. აქ ჩვენი ახალგაზრდები ემზადებიან ხოლმე სხვადასხვა ასპარეზობისთვის კონტაქტურ კარატეში და ისინი შემდეგ სხვადასხვა ჯილდოებით ჩამოდიან ხოლმე საქართველოსში და რა თქმა უნდა არც ამჯერად არ გაგვაწვილეს და ჩვენ ველაპარაკოთ ჩვენს რესპონდენტს, რომელსაც ახლა არ ხალია, მაგრამ ცოტა ხელ შეუშვით, მაგრამ ძალიან ხილად უნდა გავაკეთოთ. თორე შეიძლება ეს ბოლო ჩართვა იყოს ჩემი დღეს და საერთოდაც გამარჯობა. გამარჯობა. აა, წარმოგიდგინე თავში. მე ვარ მინდი ამგელაძე, სტოპლიოსთა და ევროპის ჩემპიონი კონტაქტის არაკეთში. აა, ჯაბუკებში როგორც ვთქვი და ამჯერად ესპანეთში სტოპლიოს ბრინჯაოს медаლოსანი გახდა მინდია. წარმოიდგინეთ. რა შეგზნებაა ზოგადად მესთვის რომ უკვე ჩემპიონი იყავი, ახალგაზრდა რო იყავი, უკვე ხო ჯაბუკი, მაგრამ ამერიკის დასრული ხარ და ეს რა ემოცია როგორი? ჩემშობ მინდა გამომდინარე, ალბათ ეს ყველაფერი წინასწარ ხონდა გაცვლილი, მაქსიმალურად ვესწრებით ყველა ჩემპიონატში საუკეთესო შედეგი ვაჩვენოთ და ეს ერთ-ერთი მათგანი იყო. ანუ დაახლოებით შეგიძლიათ პროგნოზირება წინასწარ მოიგეთ თუ არა? კი, ახლა მე თვითონ ეს სპორტია და ალბათ წინასწარ უნდა გათვალო ის ყველაფერი, ისიც ემზადები და წინასწარ შენი გეგმები უნდა დაალაგო და ამ გეგმებს უნდა მიყვე. და რა მაინტერესებს? ანუ ჩანაწერებს უყურებ ალბათ შენი მოწინააღმდეგეები როგორ ბრძოლობენ.
ზოგადად კარატეში ამის გასვლა ცოტა რთულია, იმიტომ რომ ერთ ჩემპიონატში დაახლოებით 5-6 ბრძოლის ჩატარება გიწევს, იმიტომ რომ მონაწილე ბევრია ყველა ჩემპიონატში, მეტეს სოფლიო ჩემპიონატი აქ ყველა ქვეყნიდან იღებს მონაწილეობას ორი სპორტმენი საუკეთესოები და ალბათ შენი ტაქტიკები უნდა დაალაგო წინასწარ და შენი ტაქტიკის შემდეგებს მიხედვით უნდა ეასპარეს. ანუ მიუხედავად იმისა, რომ დაუშვათ კარატეს სახეობა კონკრეტულია, რასაც შენ მოგვაწეო, ამ მაინც მინდიას თავისი სტილი უშავდება ამ კარატეს ფარგლებში, ხო, როგორც ხო? ყველა თავისი სტილი აქვს ამ სპორტში და ცდილობ შენი მოწინააღმდეგე შემდეგს გადმოიხედოს. ამ სტილი ადამიანი დაუშვათ სახეზე როგორც ცნობდეს ილეთებით ამოგიცნობს რაღაც სიახლე, რა თქმა უნდა, ეს როგორც სპორტში ისეა, ჩვენ ყოველთვის ამუშავებთ სხვადასხვა ილეთებს, სხვადასხვა ტაქტიკას ამუშავებთ, იმიტომ რომ ოდესაც ატამზე გავდივართ, ალბათ ვერ გებით იმ ჩვენს მოწინააღმდეგეს, შეიძლება ადვილად ავამაჩო. და რა მაინტერესებს, აი მართლა პერსონალურ შეკითხვა, ახლა 40 წლის ვარ, 41 წელს კი ვარ. ა ჩემს ასაკში რომ მოინდომოს ადამიანმა და დაიწყოს სიარული, გასაგებია რომ ჩემპიონატზე ხო შეიძლება ვერ გავიდე, მაგრამ რამდენი ხანი დამჭირდება რომ აი საკუთარ ქვეყანას დავეუფლო. ხოჩი ალბათ ერთი წელი მაინც დაგჭირდება, იმიტომ რომ ეს ყველაფერი აღედგინო. იაპონიაში არიან სპორტსმენები, ჩვენ უყურებთ ვიდეოებს 40-45 წლის ხალხი გასაგებია მაგრამ ისწავენ არა შოლებად ბრძოლობენ 20-25 წლის ბიჭებთან და შოლებე კონკურენციას უწევენ ერთმანეთს და ალბათ თუ მოინდომებ ყველაფერი შესაძლებელია. ანუ მე თქვენ გიჩვენებს წერს ამასაკიდანაც. ასე რომ მართლა ფრთხილად მეყოლა და აწი უკვე ვიცირო თუ რა გავაკეთო და საწავლია თქვენ. ბოლოს ამიქამარები კი ეს აწერები ფოტოშოპში ასნიშნავს, მე არ ვიცი და ძალიან მაინტერესებდა თუ ეს სახელი გვარი აქვს ჩვენთვის. წარმოიდგინეთ. ანუ სპეციალურად ჩვენთვის დაიბეჭდა, რა თქმა უნდა, ხუმრობა. მინდია აი თავდაცვის ყველაზე მარტივი ილეთ ვიცი დევა ტელევიზია მოგაბა გამშეილება ამით თავი, მაგრამ მეც მაინტერესებს პირადად მე პირველად ვარ. ანუ ასე და რაღაცა რომ მაჩვენა ისეთი, დაუშვათ რი დავიცვა თავი, აი ერთი მარტივი მოკნევისგან. სიტყვა ანუ ბახე სიტყვა ესეც ქართველებო, ხმალი უკვე წასულს დარჩა. გაიგეთ? ძალიან დიდი მადლობა, მოკლედ თქვენ გააზრებით ვარჯიში, ვიცი რომ წინ კიდე ძალიან ბევრი ამბავი გელოდებათ, ჩვენ კი ცოტახანი აქ ვიქნებით, რა თქმა უნდა, თქვენის და ჩვენის ნებართვით და დავაგრძელებთ ვარჯიშს სანამ თქვენი სტუდიებში და სადღაც დახლებში ხართ და ყავებს ვსვამთ. დიდი მადლობა, ისე რომ ჩვენ ერთად ვიყავით. ალბათ, ხო? მადლობა პაატას, მოკლედ განსაკუთრებით პაატას დაინტერესებს ახლა შემდეგი თემა. ვაგდებით დაინტერესებს ფოტოშორის და ეს არის ძალიან მაგარი თემა, ასე რომ მოიმარჯვეთ ტელევიზორები, ლეპტოპები, ტელეფონები და ჩაუჯეთ. გულგუსმეთ გულის ყურს. ანუ დაფიქრებულ ხართ თუ არა ოდესმე იმაზე, ზოგადად რატომ ვავადდებით, რატომ ხვდებით ავად და რა არის ზოგადად დაავადება და საერთოდ კავშირშია თუ არა ეს ყველაფერი ბუნების და სამყაროს კანონებთან? მოკლედ აი ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ ხა ჩვენ დაგყავს არა ჩვეულებრივი სტუმარი, გამორჩეული გოგონა თეონა კაპანაძე, რომელიც გახლავთ ენერგოთერაპევტი და რომელმაც ძალიან ბევრი რამ იცის ადამიანის ენერგიისა და ადამიანის ენერგეტიკული ცენტრების შესახებ და აი ამ ყველაფერს ახლა ჩვენ შევეცდებით რომ ავხსნათ და გაგინაწილოთ. გიცილადოთ უბრალოდ დილამშვიდობისათვის. დილამშვიდობისათვის. და როგორც იქნა, ისე რომ გვეწვიეს სტუდიაში. ეს არშან აღმოვაჩინეთ თეონა და ესე იგი ენერგოთერაპევტი, ეს ტერმინი იყო ჩვენთვის რაღაცა აღმოჩენა და ძალიან გვიხარია როგორც იქნა ჩვენთან სტუდიაში მოხვედი. ბათუმში ჩამოყოთ. ის ამბეციერი ვარ, მიხარია თქვენთან ყოფნა და მადლობას გიქვით რა თქმა უნდა მოწვევისთვის. რაც შეეხება დაავადებებს, დავიწყოთ. დაავადება რა თქმა უნდა არის დაგროვილი ნეგატიური ენერგია. იქიდან გამომდინარე, რომ სამყარო თავარი კანონი არის სამართლიანობის კანონი, შესაბამისად არც არაფერი არ იკარგება, ჩვენი ფიქრები, ძახვები, ემოციები, განცდები, ქმედებები ნეგატიური, პოზიტიური, რომელიც აისახება ჩვენს ფიზიკურ სხეულზე. თუმცა სანამ ფიზიკურ სხეულზე აისახება, მანამდე სხვა ენერგეტიკულ სხეულებზე აისახება. დაავადება არ არის მხოლოდ ფიზიკური დაავადება, ეს არის არსებობს სულიერი დაავადება, გონებრივი დაავადება და საიდან ჩდება. ადამიანი შედგება სამი ნაწილისგან, ანუ სულისგან, გონებისგან და სხეულისგან და როდესაც ეს კავშირები არის გაწყვეტილი, შესაბამისად სამყაროსთანაც ეს კავშირი გვაქვს ჩატარებული. თუმცა გვიბადებით ყველაფერი წესრიგშია, ხო, ხშირი სულად ჯანმრთელი ვართ, მაგრამ რა მომენტში წყდება ეს კავშირები? როგორც კი რაღაცა ჩვენს კავშირებს ჩვენი გონება, რა თქმა უნდა, ჩვენ ვაპროგრამებთ, ასე ვთქვათ, თავს და ადამიანი
სირკული სკენარის უფრო მეტი ვაწმიდრეკელი და აქედან გამომდინარე იმ სიმარტივეს ვერ ვიღებთ რაც რეალურად არის. ის ძალიან მარტივია ცხოვრება და აქედან გამომდინარე. Ну შესაბამისად ეწოდება ესეთ ადამიანს უკვე დაავადებული სული. მე ესე ვამბობ ხოლმე ჩვენი აზრით ოცეთია ამ საკითხთან. იცი რა არის? აი ძალიან მაგონებს ისნობილი მასლოუს პირამიდა ჩაკრა. Ну, შესაძლოა მასლოუმ თავად ეს პირამიდა ჩაკრების ინსპირაციით შექმნა. მაინტერესებს ამ ენერგეტიკული ცენტრები როგორ დაავადება, ასევე თუ არის ცხოვრების ხარისხზე. კი, რამოკიდებული. აი მაგალითად, თუ პირველ ჩაკრაში მე პრობლემა მაქვს, რაღაცა კონკრეტული ცხოვრების ხარისხი არ მაქვს მოგვარებული, არის პარალელები. კი, რა თქმა უნდა, ყველაფერი ერთმანეთთან არის დაკავშირებული, დაკავშირშია. ჩვენი დაავადებები, დაავადებას აქვს პოზიტიური მხარეც და ნეგატიური მხარეც. ანუ ნეგატიური მხარე არის ის, რომ სწორად არ ფუნქციონირებს, ანუ ჩვენი ადამიანების თავი მიზანი არის, რომ ეს შვიდივე ენერგეტიკული ცენტრი და კიდევ სხვა ცენტრებიც არსებობს. ასე ვთქვათ, დააბალანსოთ, მოვაწეს ვიკოთ, რომ სწორი ურთიერთობა გქონდეს სამყაროსთან და ეს ადამიანებს. ჩვენ შეძლებს საგვარად აფაზე გამოვსახეთ აი ეს ცენტრები და თუ შეიძლება რომ აი ეს რაღაცა გაანადგუროთ და თან ვაჩვენოთ მაყურებელს, რითაც ეხა არ არის ცნობილი სიტყვა ჩაკრა და ენერგეტიკული ცენტრი. კუნდალინი ხო? სტრუქტურულ შემადგენლობას ეს ახლა. პირველი ენერგეტიკული ცენტრი ეს საკმაოდ დიდი ინფორმაციებს მოიცავს, ანუ როგორც ფერთა ფსიქოლოგია, ხო? ბობს ასევე არსებობს თავიანთი ნიშანთვისებები, მახასიათებლები გააჩნიათ და დაავადებებიც და ასე ვთქვათ ენერგეტიკული სხვადასხვა სხეულებიც და რაღაცა მთავარანგელოზების სიმბოლოც არის შვიდივე ენერგეტიკული ცენტრის დასაბანი. მოკლედ ძალიან დიდი თემაა, მაგრამ ამ შემთხვევაში დაავადებებზე ვსაუბრობ. პირველი ჩაკრა. პირველი ჩაკრა კი არის ნეგატიური მხარე, ну, რა თქმა უნდა, საიცოცხლო ენერგია და ბლოკავს შიში და სიცოცხლის ალბათ თავი სიცოცხლის ყველაზე მთავარი გამოწვევა არის სიკვდილის შიში, შესაბამისად აი ეს პატარ-პატარა შიშებიდან იწყება. შიშიო, შემიძლია თავისუფლად მივაწერო. ყოველთ მუდმივ შიში იბლოკება ჩვენი პირველი ესეთი ენერგეტიკული პირველი ჩაკრის ორგანოებში, ალბათ შედის სასქესო ორგანო და რაღაც ნაწლავი. ფიზიკური სხეული შედის, ვალსახსროვანი სისტემა, ნაწლავები, სისხლი ძირითადად ესენი. თუმცა აი მინდა აღნიშნო რომ მან პოზიტიური მხარეც აქვს დაავადებას, არ შეიძლება ერთი წლიდან განვითარდეს მხოლოდ. აი მაგალითად ღრმად მოწმული ადამიანისთვის ერთგვარი მადლით შეიძლება იყოს ეს განსაცდელები, იმიტომ რომ ამ დროს სული საკმაოდ იწრთობა და წმენაში ძლიერდება ამ დროს ადამიანი და ერთგვარი საოცრი შეიძლება იყოს, ან თვითონ შეიძლება მაძიებელმა გამოიწვიოს კონკრეტული დაავადება, მუშაობა იყოს, წმენაში გაძლიერდეს. კი, ეს განსაცდელები საკმაოდ რთულს სულის წრთობას ასე ვთქვათ ეხმარება, იმიტომ რომ ამ მწმენასაც ასე ვთქვათ თავისი სტადიები აქვს და ანუ ამის მიხედვით მეორე მეორე სტაფილოსფერი ეს ორი დღეა ის ბათუმსაც ვაკურდები სტაფილოსფერი არის ამჟამად ენერგია და ეს არის რეპროდუქციულ სისტემას განაგებს ეს დაავადებები ნიუტრირებათა ცვლა, ასევე ჰიპოტენსია და მსგავსი პრობლემები, ну იმედგაცრუება და დანაშაულის გრძნობა, ეს პირობითა დანაშაულის გრძნობა. კი, აი ეს თვისებები არის მაპროვოცირებელი. თუმცა ის დადებით თვისებები ჯობია დავწეროთ. კი, ზემოთ დავწერ დადებით. კი. მესამე ენერგეტიკული ცენტრი ეს აი არის ყვითელი. კი, ჩვენი ასე ვთქვათ ემოციები და სიცხვილი ბლოკავს და უჭის უშნაწავის კულის პრობლემები. ანუ სირცხვილის შეგრძნება? კი, სირცხვილი. იგივე, ну, რა თქმა უნდა, დანაშაულის სირცხვილის და ჩვენი განცდების და ემოციების დათხოვნა. ეს ემოციების ტკივილების საკეთან იწყება და მოდის და, ну, რა თქმა უნდა, მეოთხე ენერგეტიკული ცენტრი უსიყვარულობა არის, უსიყვარულობა ბლოკავს. თან გულის დაავადებების სისხლძარღვების პრობლემები ძირითადად ადამიანებს აქვს, თუმცა სიყვარულის დეფიციტია. სიყვარულის დეფიციტი. ხაიდანაც? ხო, თარაც გამოდის, რომ ეს ქვედა, აი ეს სამი წერტილი, სამი ენერგეტიკული ცენტრი არის ფიზიკური,
და უკვე ზემოთ გული კუჭის შემდეგ იწყება უკვე სულიერი ჩაკრები. ფიზიკური ზედა 3 არის სულიერი და ეს გულის ცენტრი უბრალოდ აერთიანებს ამ ცენტრს. კი ბატონო, ყველაზე მთავარი ცენტრი. ხო. მეხუთე ცენტრი ბლოკავს აგრესია, ტყუილი, ნებისმიერი პატარა ტყუილითაც უკვე გამომჭრა ენერგეტიკული ცენტრი. ხო, აი ეს არის კი. რომელიც ყელთან არის, ხო? რომელიც ყელთან არის და ნუ კისტის პრობლემები, კისტის ოსტეოქონდროზი ასევე ტყუილი, როდესაც მარცხად ვიწუებდი, ანუ კი, ნებისმიერი ის გამომდინარე, რომ ბალანსი გვინდა, რომ იყოს ჩაკრები, ნებისმიერი ტყუილის ცხოვრება და ტყუილი საკუთარი ფაქტორებსაც ვატყობთ, რა თქმა უნდა, საკუთარი თავი. გამოუქმელობა შეიძლება თორემ შეიძლება იყოს ფიქს გამოხატვის უნარობა. რაღაცა გაწუხებს და ამას არ ამბობ. არ ამბობ. კი, ესეც ერთგვარი კი ბატონო და ნუ უკვე ზემოთ იწყება ის, რასაც ალბათ თქვენ ვერ ახსნათ, ხო? ვახსნათ. ძალიან ცოტა ადამიანი. აი, ახალი უკვე დაახსნა, თუმცა ეს არის მესამე თვალის შეჩაკრა. ეს არის ფინაგანი თვალი. ფინაგანი ხედვა ამ დროს უკვე ყველაფერს ხედავს ადამიანი ისე, როგორც არის რეალურად. ადამიანებს და გარემოს ცოცხალი ორგანიზმია ყველა, ანუ ამას ხდება და ერთობას შევიგრძნობთ და შინაგანი ხედვა ბლოკავს სიძულვილი ფიზიკი და ნუ დაავადებები არის სმენის ხედველობის და ფუნქციების პრობლემები. მეშვიდე ენერგეტიკული ცენტრი ეს უკვე სწორად ფუნქციონირება არის. აქედან იქნება ადამიანმა მიაღწიოს აი სრულ ბალანს შვიდივე ჩაკრა. ის თავი მიზანი არის და კი ბატონო, ეს კარგი, მაგრამ ესე სწრაფვა და აუცილებლად მიღწევადია, მის სრული უნდა გააჩნდეს უბრალოდ ადამიანს. ეს ბუნებრივი მდგომარეობაც არის. ეს სამყაროსთან პირდაპირი კავშირი ქონდეს და ამ დროს უკვე რაღაც ჭირდება არც ნებისმიერ რაღაცის თქვა სწავლა, თოდმის მიღება და ასე შემდეგ. უბრალოდ საინფორმაციო ლოთან გვაქვს შერი და იქიდან ვიღებ იმ დაფარულ ცოდნას შენი თერაპიების საშუალებით. შენ ხო ენდოთერაპევტი ხარ, როგორც ყველა. თქვა ბოლო კითხვაში სანამ თერაპიებზე მოგვიყვება და მკურნალობის თემატიკას, მანამდე მაინტერესებს, ანუ საფეხურების თემა არის ეს, თუ მაგალითად პირველი ჩაკრა არ მაქვს ვთქვათ გამოსწორებული, მეორე მოწესრიგებული, მეორეზე, ანუ საფეხურების თემა. ხო, არა, ზედა ჩაკრები ქონდეს ადამიანს განვითარებული და ქვედებში ქონდეს პრობლემა, მაგრამ მაინც მოუწევს, რომ ყველა და ბოლომდე დაუკავშირდებით, ხო, იმას? კი, კი, ანუ სრულყოფილად უნდა იყოს ყველა. ზოგადად ჩამოდის და ეს ქვევით ბოლო ცენტრი შეიძლება იყოს დასამუშავებელი მაქსიმალურად. კი ბატონო, მაშინ ახლა მოგვიყავი როგორ მკურნალობთ ეს ენერგიო და როგორ ეხმარება და როგორ შეიძლება თქვა იმუშავო ენერგო ცენტრებზე პაციენტთან. კი, ეს ენერგეტიკული ცენტრები არის იგივე ცნობიერების დანაები, შესაბამისად ყველა სხეულზე მუშაობს, როგორც ფიზიკურ სხეულზე და ნუ რა დანარჩენი რა სხეულებიც არის, ანუ მენტალური სხეული ძირითადად არის თამხვარი საშუალებები, ასევე საუბარი მენტალური სხეული, ეს არის საუბარი, ანუ კონტაქტი და ასევე ყველაზე მთავარი არის ენერგეტიკული მასაჟი, ანუ მერიდიანული მკურნალობა. ამ დროს უკვე სხეული ანუ და კონკრეტულად ხელებით გრძნობ ამას შენ თე ყველაფერს, ხო? კი, ხელებით გრძნობ, სად არის ასე თქვა სხეულზე პრობლემა, ყვა ან დაავადება, ანუ ჩვენი სხეული რადგან ერთიანი სისტემა თვითონ გვესაუბრება რა დაავადება აწუხებს. ეს არის ძალიან მარტივი და ამ მერიდიანული მკურნალობის ასე ვთქვათ მეშვეობით იმ კონკრეტულ ცენტრებზე ვახდენ ზეწოლას და მასაჟის სხვადასხვა ტექნიკებს ვიყენებთ, რომ ეს თქვენად სხეულის წმენდაც თქვა უნდა მოხდეს, იმიტომ რომ ამ დროს ხელებით ვაშორებ იმ ნეგატივს რაც ადამიანს აქვს, რომ სწორად ფუნქციონირებს და მისი ენერგეტიკული ველი მოწესრიგდეს და ამის გარდა შემდეგ უკვე გადავდივართ კონსულტაციებზე, რომ ის რაც გაიწმინდა ეს
არ იყოს ქრონიკული და მეტალურათაც ის ახალი ცნობიერება სხეულიდან ეს ნადებები რომ შორდება ენერგეტიკული ცენტრები და შემდეგ ახალი ცნობიერება ჭირდება ადამიანს რომ ის დაილექოს ანუ განახლება აყოს სწორი ცოდნის სახით გაცნობიერების და შემეცნების სახით რომ ეს ადვილად და სწრაფად მოხდეს გაკურნება ანუ მუშაოთ როგორც ფიზიკურ სხეულზე მენტალურზე მენტალურად ხო და ყველაზე მეტად ახლა თუ ბოლოსკენ უნდა წავიდეთ სამწუხაროდ ეს თემა რომ ძალიან არ გვინდა შენი გაშვება თუმცა საერთოდ რო არ გვაცდის აი რა გავითვალისწინოთ აი ეს რჩევის სახით რო დაუტოვოთ მაყურებელს რა გავითვალისწინოთ იმისთვის რომ ვიყოთ თუ ენერგიაზე ჯამრთელები ხალისით და ჩვენი ეს ენერგეტიკული ცენტრები იყოს მწყობში და არ დავაზიანოთ აი რა უნდა გავითვალისწინოთ უნდა გავითვალისწინოთ ის რომ დედამიწის ასე ვთქვათ ხალხმართვა ჩაგვაბარა ეს დედამიწა იმიტომ რომ ადამიანი ყველაზე მაღალი იერარქია სხვა ცოცხალ არსებებთან შედარებით და უნდა ვიზრუნოთ ჩვენ იმიტომ რომ ცხოველების ეს ვთქვათ სცენარეებზე ბუნებაზე ხეებზე იმიტომ რომ მათი ბედი ასე ვთქვათ ჩვენ ხელშია ჩვენ რომ მათზე ვიზრუნებთ შესაბამისად სამყარო ჩვენზე იზრუნებს და ადამიანებზეც უნდა ვიზრუნოთ თავისთავად იმიტომ რომ საკუთარ თავზე ეს თეორია არსებობს რომ საკუთარ თავს თანამარ შეიყარებს მანამდე სხვას შეიყარებს ნამდვილში მე ჩვენი აზრით პირიქით არის სანამ სხვას არ შეიყვარებ მანამდე საკუთარ ანუ ჯერ პირველ რიგში სხვა ადამიანია იმიტომ რომ ის სხვაც ჩვენ ვართ რეალურად და ეს რაღაცნაირად ორგანიზმი და ჩვენ თუ სხვა ადამიანის სიყვარულის უნარი გვაქვს ამ დროს სამყაროს ყველაზე მეტად ვუყვარვართ და ან თავარი მიზანი არის ეს რომ ეს გულის უპირობესობად გაიხსნას და შესაბამისად ეს გულის ცენტრი ასე რომ დიდი სიყვარული აქვს ადამიანს მეტად დიდ ენერგეტიკას ფლობს დიდ მასაზე გადის და სიცოცხლის ხანგრძლივობაც ამის მიხედვით იზრდება იმიტომ რომ ძველად ვთქვათ 400 ეს ძველ დროში 405 წელი ცხოვრობდნენ და ეს სიყვარულის ნაკლებობა ეტაპობრივად საუკუნეების განმავლობაში რაც დავკარგეთ ადამიანებმა აი სტატისტიკურად უკვე ყოველ 50 წელიწადში ეს ჩამოდის დაბლა ეს ესე იგი ეს ადამიანები ვინც ახლა მიაღწია 100-ს, 115 წელიწადს გამოდის რომ ყველაზე მეტად განვითარებული აქვს ეს სიყვარულის ენერგეტიკული ველი და ამიტომაც საცხობები იქხას. ეს საინტერესო იყო. ძალიან დიდი მადლობა თეონა კაპანაძე. არ გვინდა რა წახვიდეთ. თერაპევტი იყო ჩვენი სტუმარი და ვერ წყდებით მოკლედ ისეთი თემაა ჩვენთვის საინტერესო თემა და ვიმედოვნებ რომ მაყურებლისთვისაც იყო რაიმე ახალი. მოკლედ საიდუმლო აღარ წარმოადგენს იმას რომ ჩვენი მაყურებლისთვის რომ მე და ანა სიღრმეში ჩავდივართ ხოლმე საკუთარი თავის აი გვინდა რომ უკეთ გავიცნოთ და შევხვდეთ იმ ადამიანს ყველაზე ხშირად ვინც ცხოვრობს ჩვენში და სხვადასხვა რეტრიტებში სეანსებში ვღებულობთ მონაწილეობას და ეს ჩვენი დღეს გავიგეთ რომ გომარბულში ტარდება არაჩვეულებრივი ფესტივალი ხმის ფესტივალი სადაც მოკლედ ქონდა შესაძლებლობა რომ გავსტრებოდით რამდენიმე რეტრიტს ჩაგვეწერა ტრენერები გავსაუბრებოდით აი ამ ფესტივალის ორგანიზატორს და ზოგადად შევეცდებით ბევრი რო აღარ ვილაპარაკოთ შევეცდებით ეხლა შეგაჭედოთ ამ ფესტივალის ატმოსფეროში და თქვენი თვალით ნახოთ რა ხდება რა ხდებოდა იქ და როგორ ახერხებენ ადამიანები საკუთარი თავის ფესტივალს ნახოთ სიუჟეტი გადასარევ აწუზევა შემო ანუშკა ნამდვილად ესთან უფრო ახლოს და ესე იგი როგორც ამბობენ თვითგანვითარების და საკუთარი თავის შეცნობის პროცესი ყველაზე უკეთ ბუნებაში გამოდის და განსაკუთრებით მთებში. სწორედ ამიტომ ამოვიდი ჩვენ კურორტ გომარბულში, სადაც უკვე მეორე წელია ტარდება ხმის ფესტივალი მიახონია. დღეს ჩვენ საშუალება გვექნება დავესწროთ რამდენიმე სეანს, გავესაუბროთ ორგანიზატორებს და ტრენერებს და რაღაცა პატარა საკუთარი გამოცდილებას მივიღოთ. აუცილებლად. დავეთ, დათხა. ყველაფრის ის ძაჭა
Голос у меня – это часть тела, во-первых. Хма, чем ты сперва речи с хаулиз на теле. Амитом из хма стану в муша об физику регатозит. Масты шерфе бит, камутраве бит, шерфе бит, цекуит, да аси жандек. Томца хма упро глобалу регатобит. Эсари сакупер тавтан кавширу да пиде. Гарбе сакупер тавтан тусхот кен шерфе биза. Хма, эсари скавшири рагат утро мағалтан. Хвела амры приту блесен сэбиден. Ибэгэбэд цалин зеленге. Слабрит процессы первым рабить, аршамешин дебамсит высткнис, слиен айрам холод чуэнс да чуэнс и окурим опытат сковребас, гехманит тадаму и дабулебас ту контакбас, араны кицалим санитарису сахит кулцнис гонебас, да ахтенс ирону асформациас. Эзарис виды процессы, дам холод урты какоти лидерцвот, холодаш на устарасе гакселе. Все имеет продолжение. Потому что в первую очередь, потому что здесь очень красиво понимают, но первый врачи акция на Амазон Гэрия. Собственно, пиловая сакатрос антитисмбэпэ, хаоцэ бультач. Рогори более бревья из палапэ, но команду лишь врачи имитомбрал, и вэрю я мусловы хаоц, чтобы на Амазон Тариса палапэ, хаоцэ бультач, и тэбэ тахэдэ. Фаворис тим шудина, вкус акуани, и тихи акуани. Там сакатрол да рандэнэ сарян саинтересон на мэнсэлэ кофасэвэ, юристумари Исраэли. Тавад Исраэль дамар. Некин цнобэлэ шестамамусат бэлгэ ебрэлэш чамуфана шэнэси. Асэ лэ тигугона кваст урат умэль специалурат ам фестивалистуис Америкидан чамуфит. Эрдэшвили гэрмэнэй дамэсэвэ отхэстумэрэ кваст мартивитан. Сул схуадэ схуквэнэ бидан кваст умэрэ. Ак трэйсэ дад изон мухайлэц чэма шэгнэба титкос эртэ ужэхтэ варта эртмэнэтан итхос ербэч дэба. Ту сай дамар. Нэц тигур чамуфану рачэй дэба мэсэзэээрэ შეიძლება კარგი იმის სულიერება გამოძიებით ფიქრობ როგორ შეიძლება ქალაქებში რომ სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლები სხვადასხვა ფინანსური შესაძლებლობები შეგონ დასწრეს стран с разными финансовыми возможностями могут себе это позволить. Мы ставим,
არაჩვეულებრივ გარემოში ჩვენი არაჩვეულებრივი მომღერალი ათინაც აქ იმყოფება, რომელიც ამ რეტრიტული სეანსების ერთ-ერთი ტრენერია. ქართველი და თან ბათუმელი. ვასწავლი ქართული შეხედობასთან ერთად, სიმღერასთან ერთად ვასწავლი, ესე იგი მოვიფიქრე ასობგერებიდან ქართული, იმიტომ რომ ძალიან აინტერესებდა, ასევე იმახსოვრებდა თუ როგორ გამოიყურება ქართული. ქართული პოლიფონია, ქართული სიმღერა, როგორც თერაპია, როგორია? შენ როგორ გრძნობ აემ დამწრეების სახეებს? რა თამაში შეგრძნება ხდება თვითონ ამ კუთხით და ჩვენს საქართველოს ისო აბსოლუტურად განსხვავდება ჩვენი პოლიფონია და განსაკუთრებულ შტაბებს ახდენს ადამიანებში და მოკლედ ჩვენთვის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა მას. განსაკუთრებული ამბავია კიდევ აქ ყოფნა და რაღაცა ქართული ბუნების სწავლა ამ ყველაფერთან აქ სხვანაირად შეერთ ყოველდღიურა მართლა და აქ მალე ბნელდება და მთავარია რომ მისია ჩამოწვა შეგვარგო მოკლედ აქ. ასეთი რეტრიტული მოგზაურობა გამოგვივიდა მარიამ და შემდა აი ყოველ ჯერზე ვწუნდები რომ ადამიანში უსასრულო ინფორმაცია და ამ ინფორმაციის შეცნობაზე უფრო მეტი სიამოვნება რა უნდა იყოს და თუ ჩვენ გრძნობებზე მკითხავდა შეგრძნებებზე ამ დროსაც ვგრძნობ იმას რომ აქედან წასვლა არ მინდა და დიდი სიამოვნებით დავრჩებოდი აქ და მივიღებდი ძალიან მრავალ სიანსში მონაწილეობას და უფრო კარგად აღმოაჩენდი საკუთარ თავს, რასაც თქვენ გისურვებთ. ამაზე დიდი ბედნიერება და ამაზე დიდი აზარტიც მათ შორის არსებობს. შარა ყოფილი დღე გქონდა. შეუდარებელი შეგრძნებებია მართლა. რეტრიტული მოგზაურობა გამოგვივიდა და მადლობა შენ ამისთვის, იმიტომ რომ სწორედ ჩვენ განგავიგე ამ ყველაფრის შესახებ და ასევე დიდი მადლობა შენ მონტაჟისთვის. მთელი სიუჟეტი მარიამ დაამონტაჟა. ჩვენ ეხლა დემეზოიძეს უნდა შევეხმიანოთ, რომელიც გვეტყვის თუ როგორი ამინდია გარეთ და როგორი არა. სხვაგან ხარ დემე? ამინდს გვეტყვი დემე. სათხარ. ამინდი ნამდვილად კარგი გველოდება, როგორც წინა ჩართვაში ვახსენე, მზიანი დღეები იქნება, მაგრამ შეგახსენებ, რომ დღის ბოლოს ხანმოკლე წვიმა იქნება, მეგობრებო, ამიტომ გაითვალისწინეთ. მაგრამ რუჩსა მოასწრეთ, შენ მზიანი დღეა, ამიტომ გადით სანაპირო კურორტებზე და მიიღეთ შესანიშნავი რუჩი. რუჩი ახსენე და სამარინში არ ხარ. სამკურნალო სარეაბილიტაციო ცენტრ სიმეტრიაში ახლა ჩვენთან ერთად იმყოფება დილიდან ექიმი ტრავმატოლოგი რეაბილიტოლოგი ალექსანდრე ნაკაშიძე დილამშვიდობის და ალექსანდრე და უშუალოდ ჩავშალოთ ეს თემა რა დაავადებებს მკურნალობთ აქ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ჩვენ მკურნალობთ ძვალთაცროვანი სისტემის წარმომამდროვებელი სისტემის დაავადებებს, სკოლიოზს, მარტოშუა დისკების სიახლეს, პროტრუზიებს, ანადობის დარღვევას. ჩვენთან რეაბილიტაციას გადიან პაციენტები პოსტტრავმული, პოსტოპერაციული და ინსულტის შემდგომი პაციენტები. და სხვა ბევრი დაავადებები. აი რა მეთოდით მკურნალობთ, რა გვაქვს და რა აგვიწყდეთ? აი როგორი მეთოდი არის ბიომექანოთერაპია, ეს არის თანამედროვე დაპატენტებული მკურნალობის მეთოდი, სრულიად არაინვაზიური მედიკამენტების და ქირურგიული ჩარევების გარეშე. და შედეგები საკმაოდ კარგი და მაღალია. კი, აი მაინტერესებს ყოველ გიჩიოთ რა დაავადებებით მოდიან ადამიანები. ყველაზე ხშირად მოგმართავენ პაციენტები მალთაშუა დისკების სიაქლებით, პროტრუზიებით და საკმაოდ ხშირია სკოლიოზები და კიფოზები. აი მე მაგალითად ხერხემლის პრობლემა მაქვს, ძალიან ძალიან ცუდად ვნოვ და შეიძლება ამ ჩარტვის შემდეგ ჩარტამერ როდესაც გაიწება აუცილებლად გავტესტ და ამ ჩვენს ყველაფერს და აინტერესებს ონკოლოგიური დაავადებების მქონე პაციენტები თუ მოდიან და თუ მოგმართავენ. აუს ონკოლოგიური დაავადებების მქონე პაციენტებით ჩვენი მეთოდი სრულიად უსაფრთხოა, არ წარმოადგენს არანაირ უკავშირს ონკოლოგიური პაციენტებისთვის.
Ben sana sarıldım, kuaçıyonu, rogor, rogor, deba, uskolaferi prosesi. Ve sana asıyorum, ayın teresiz, radro çirdeba, kamu cam çirdebası, ayın mağazı, mimak, herkemazı problemi, rogor çoğasını da, radro dam çirdeba, herkemazı problemi, ağır mıkondur. Eskolaferi yarısı individual oluyen, damak edebuli yarısı, tağva debiz, handazmulo bazı, tura oden, kronik uladın dinare os prosesi, sınavı prosesi, kurnalıba, upro marti var, da upro mokle vadiyan, Eriyoci heba skauskasında biz kamucam teleba, rafçe heba kronikul prosesler, sözü koşarız tasarlı formada individual oluyor, damuk ile buluyarız patientiz organizmize. Yani uku kavuşurum da şerkez, ekinize de patientiz organizmize şöyle. Tamam, söyle, koçunu tamam, gübrebu Ana Maria, ma interesi sayın bir şekilde katı doksunu, avuçluğu kavuşurum da tavuçunu, çen stres prodens, ve tabi koçunu çoğun teba, ve skolateri proses. Ana Maria, Tu argebat olmuşsi ama tuğ manipülasyon. Olmuşsi yapıyor. Hesaba mitap esarı kurnalobis metodi oğlobis vertils da kadar bir orçendek problem sarmı kurnadır. Ramdenat undkivneuloa, ez ma interesetz. Hai, interesetz, çünkü tamponez, ramdenat undkivneuloa, ez prozedura, imtero hori dikuira, zaten mokle dira. Undkivneuloa. Gano, balaturi izter, okurz, çoek bitabe, gobrebe. Gartia, funksionalon zaoztarteba, prozedurebi. Undkivneuloa, okurz, gaiget, kemo, me gobrebe. Vatsi, urani, dikabitutok, çemizle dauzo, Aleksandre, nakasht, izesat, çemta, etzat, imkofe. Ბავშვებისთვის თუ შეიძლება ესეც კითხოთ დემე და შენ რა პრობლემები გაქვს ხერხემალთან დაკავშირებული ესეც კი გვაინტერესებს და თუ შეიძლება რომ შენი შემოწმებაც მოხდეს. კი, მოკლედ, გადავინახოთ მაშინ უშუალოდ. ბავშვებისთვის თუ შეიძლება. გადავინახოთ, ბავშვებისთვის თუ შეიძლება ამ პროცესს ამაგითა დაგეტარებ და ამიტომ დაგეტარებ. მოკლედ, თუ შეიძლება ბავშვებისთვის ბავშვებისთვის შეიძლება არ აუცილებელიც არის რაც უფრო ადრეულ ასაკში ხდება დიაგნოსტირება არსებული პრობლემის მით უფრო კარგი არის და შედეგებიც მარტივად მიიღება უფრო მალე მიიღება და შესაბამისად პროგრესირებაც შეჩერდება
რომ აუცილებელი არის. მოკლედ და მეცხრე, გავეცინჯები მე ხარჩენ რომ დაგენშვიდებოთ, მე როგორც ახსენე, ხერხემის პრობლემა მოკ მე უკვე დავიწყე გავეცინჯები, ნახავ რა ხდება და მე შემოგიერთებით უკვე ხვალ და ისევ თქვენთან ერთად ვიცი. კი ბატონო და სანამ წინჯავს ერთი კითხვაც დაუსვი შენს რესპონდენტს, თიაქარზე თუ ხდება მკურნალობა, ხერხემლის თიაქარზე. თიაქარზე თუ ხდება მკურნალობა ინტერესებს სამყარო. თიაქ ეკარზე პროტროზიებზე აა ნებისმიერი ფარხამის პრობლემის კურნალობაც ან თეატრის შემდეგ ოპერაციის პაციენტები არეციდივების საკმაოდ ხშირია პოსტოპერაციული, ამიტომაც ხშირად მოგვართავენ პოსტოპერაციული პაციენტები, რომლებსაც შეიძლება დახმარება. საკმაოდ კარგი შედეგებით. ძალიან საინტერესო ცენტრს გავეცანით და ესე უმკივნეულოდ მოკლედ და მედიკამენტების არ დახმარების გარეშე შეგვიძლია გავისწოროთ ხერხემლის მკურნალობა. ანი უნდა შემოგვეხმიანონ ახლა საინტერესო სად იმყოფებიან ჩვენი კოლეგები, კიდევ ერთხელ გვამშვიდობთ. შევდივართ მაღაზიაში, ვირჩევთ პროდუქციას, ვიხდით თანხას. და უკვე მაღაზიიდან გამოსვლის შემდეგ აღმოვაჩენთ ხოლმე საკმაოდ გვიან, რომ თურმე უხარისხო პროდუქცია შეგიძენია. ეს შეცდომა, რომ არ დავუშვათ თეთრეულთან მიმართებაში, სწორედ ამიტომ ვესტუბრეთ ნათლია ცესხვაძეს და გვეტყვის, რა კრიტერიუმებით უნდა ვიხმძღვანელოთ საწოლის თეთრეულის შეძენისას. დილამშვიდობის და მოგესალმებით ძალიან საქართველოს. ნათია, ხშირად ვიზუალურად ვერ განასხვავებ ხარისხენს და უხარისხო პირჩება უხარისხო უფრო მოგეწონოს და იყიდო და იყო დაწუნებული რაღაცა ტაქსტიდულობ. როგორ უნდა მოხდეს შერჩევა თეთრეულის ხარისხის კუთხით? ფაგეთ ადამიანის კვალიტაცებს უფრო მუქფერებს, რომელიც ყველა ფერებია, ან გაზაფხულის ფერებია, რაც უფრო მუქია თეთრეული, უფრო ცოტა ხარისხად მოსავლელია, მძიმე მოსავლელია და ანუ ღია ფერები ზოგადად უფრო გამძლეები არის ვიდრე მუქი ფერები. იმიტომ რომ ჩვენ თან საქართველოსში მიცემეტეს მოგეხსენებათ ფლორი, რა ქსოვილია ნათია, საპინები არის ზოგადად 365 ძაფით არის შეკერილი და ნამატი აქვს აბრეშუმის ქსოვილით. ამიტომ კი ამას საპინე არის ყველაზე ოპტიმალური. კი არის, რომელსაც ვერ აფუჭებს, ან არადგენს ხარისხის აფუჭების უფლებას ხვებს. ანუ რა არჩია? თეთრეული ჩემთვის ჩემი საყვარელი ფერებია. აი ჩემი საყვარელი ფერი რო არის ეს? ფერი გაგკუევს, იმიტომ რომ ეს არის შეცდით, იმიტომ რომ ძალიან კული მოსავლელი. მე მეორე ეს არის ეხლა ფაგეცენით, რაც უფრო ბევრი გაფით არის ქსოვილი, ვით უფრო ხარისხი. ან გახუნდება? სავარაუდოდ. ანუ რეკლამის მსხვერპლეხა. ვიზუალის მსხვერპლეხა თეთრეულის. გადავინასოთ აქეთაც. აი ცუდი თეთრეულის ვარიანტი ცოტა მაგალითი გქონდა უკვე. კიდევ რა განახოთ? სხვა ქსოვილებიც. ანუ მოგახსენებთ იმას, რომ კოტონი ზოგადად აი ჩვენი სიტყვა არის, ფამპი ზეტირებს ესე კოტონი. კოტონის პრისაფოთა ყველა ფერია, მაგრამ კოტონი არის რომელსაც უფრო დიდი ის არა აქვს ეფექტი კოტონს. კოტონს რანფორსი არის, რომელსაც ძალიან კარგი ხარისხია, რანფორსის ხარისხი აგიხსნით ახლა. სატინა და კოტონის ნაერთი არის, რომელსაც ყველაზე კარგი არის. რომელი არის? შემარჩევით ხომ ის რა არის? ხო, აგიხსნით რა. მასეთი ვიზუალის რომ კარგი ხარისხი. ესენი არის რანფორსი. და შემოდი ასე მოვბრუნდეთ. რა ქვია რანფორსი? ხო, რანფორსი არის, აი ესენი. ხო, რომელსაც ყველა სეზონის ამადროულად ეს არ მოგწონს კუბოკრული ბიჭის ფერებში? მე მომწონს ბიჭის ფერებს ცოტა სექსისტური პროგრამა. ანუ საერთოდ ასეთი მუქი თეთრეული არ ვარ გათუ? ვარ გა, უბრალოდ როგორც ჩვენ ვიკლებებით და ჩვენი კუჩი როგორ ასმინერებს, ისეთი რაღაც ანუ მოვლაწირდება ძალიან დიდი. აჰა. იმიტომ რომ აგიხსენეთ რომ ფლორიანი წყალი ასევე პარაშუტები არა, ისეთი იმით არის და უფრო რთული. გასაგები. აი ნათია, მოდით აი ეკონომიური თვალსაზრისით ვიმსჯელოთ. არა აქვს ბევრი ფული, თუმცა გვინდა ხარისხიანი და ვიზუალურადაც კარგი შესახედი. რომელი ქსოვილი ავირჩიეთ? აი ეს ქსოვილი. რომელი ქვეყნებიდან ექსპორტირებული საქონელი არის ყველაზე სანდო? თურქეთი, სტამბული, დენიზლი, ჩინეთი,
ჩინეთიდან როგორ არის ისე ჩინეთმაც მიიღო ის რომ ანუ ძაფები შეიძლება რაც უფრო ძვირიანი არის ანუ მოეშვა იმას რომ გააპატენტოს თავის რა ქვია თეთრეული თუნდაც რაღაც სხვა რამე ანუ იყიდა ესეთი ძვირადღირებული ძაფები რომელსაც უკვე შეიძლება ნდობა ა საქმე მაინტერესებს ვისაც ყავს პატარა ბავშვი ნუ ბავშვის კანი განსხვავებული რა უკვე აი როგორ უნდა შევარჩიოთ ბავშვის თეთრეული და აი რას უნდა მივაქციოთ განსაკუთრებული ყურადღება თუ არა სპეციალურად ბავშვის კანი შეგვიძლია თეთრეული თუ უბრალოდ რაღაცნაირად კაი ხარ ის უნდა და მეტი არაფერი ანუ შეგვიძლია ალბათ ისა სატინა და კოტონი ხო, არა, როგორ არის, სატინას ხშირად საბავშვო იმაში ვერსარგებლობენ, იმიტომ რომ სატინა გამთარში ძალიან ცივია. აჰა. არის ისევ რანფორსები, ახლა თქვენსაც უყურებთ, ისევ რანფორსები არის, რომელსაც კოტონისთან იმის უნდა იყოს. სატინის არის კომბინაცია. ხო. სატინები. უკაცრავად მისა სატინის და რანფორსის ნაერთი არის და არის ძალიან კარგი. ანუ ბილისა და პლუს გამის კანის არის კარგი. ხო, არა, როგორ არის ისი, სათოთ ძილობენ, ანუ რომ საბავშვოის არ გააფუტონ. არის ახლა თუბრეკეს გაჩვენებს, საბავშვო ფეთქეულია, რომელსაც ნაკლები ხარისხია. აი, ჩვენს რეჟისორს საინტერესოს პრაქტიკული კითხვა აქვს, დაუთხრობა რომ ჭირდება, რომელი ქსოვილია ეგეთიო თუ არ არსებობს ეგეთი. მე მაგას არ ვაუწყებ. ან წხაროთ. მე არ ვაუწყებ. მე არ ვაუწყებ. აა, ისე არის ეს თეთრეული, რომელსაც ჯატეს არ ჭირდება გაუთავება. ეს გადმო. ხო, ზარმაცები. ზარმაცების. და ბოლოს შეკითხვა დაგისვამთ ნათია, პირსახოცი აქტუალური ამწვის სეზონია, გარდა ზღვაზე გვჭირდება გამშალება და ხა ვამბობდით ამ შემოვიდეით ეთერში რა. ხო, ვიყიდე პირსახოცი, ვიმშალებ და ხვდები რომ ისე სველი ვარ. სულ თავიდანვე ვიყიდე პირსახოცი, გავიმშალე და აღმოსწირავი ყავი ლურჯი ფერი. აქ როგორ შევაჩიე პირსახოცი ესეც გითხარით ბოლოს. ანუ პირსახოცები ბამბუკები არის ძალიან კარგი ხარისხი. ბამბუკები? ძალიან, ხო. არის ისე ანალოგიური არის კოტონები, რომელსაც ნაკლები, როგორც რანფორსი არ აქვს ნამდვილად. აა ცოტა ბარხატის წირთაფოცები რთულია. და თქვით რომ ასეთი ფაქტურის მქონე წირთაფოცი არის ოპტიმალური. ჩაფის წირთაფოცი. აი ზღვაზე ვისაც ყავს ეხეთ ნახატიანი და რაღაცები, აი საერთ. სადა? კარგად გამშავდება. სასიამოვნოდან. და ამშალეს კიდევაც ან გარდას. მოკლედ, გასაუბრებია თან ამ პირსა. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს მასპინძელს კომპეტენტური, კომპეტენტური ჩარევისთვის. გავიგეთ ბევრი როგორ შევარჩიეთ. საწოლის თეთრეული და ასევე პირსახოცი. მოკლედ, ისაც სოლი კალთონსა ყანინა და ეძებს და რაც ამ გასათხოვარი გოგო. ისაც ხო ბავშველოდები და ასე შემდეგ მოკლედ, სოლის და ბავშვის გარდა ყველაფერი ამ აღარიაში. კი ბატონო, მადლობა ჩვენს მასპინძელს და სულ ცოტა ხანში დაგეპრონტებთ. ისწრები. და უკვე მანქარს და გაარდეს. დაყალიანდი და რომელ ძოიყოს თქვენი ცხოვრება. წარმატებები მეგობრებო, ანი და ჯიჯი იყვნენ და საუბრობდნენ თეთრეულზე, ჩვენ კი ვაგზავნებთ გადაცემას და ჩვენი ცოტა ხნის წინ საუბრობდით საკუთარი თავის შეცდომაზე, საკუთარი ხმის გაგონებაზე, სხეულის შესწავლაზე და ასე შემდეგ და სწორედ ამ თემით ვაგზავნებთ ახლა საუბარს. ჟურნალისტი, ტელეწამყვანი, მსახიობი ნელია გირბაძე, უამაზესი, ნათელი ადამიანი, რომელსაც წლების განმავლობაში ჰქონდა სურვილი, რომ თავადვე ყოფილიყო აი ამ ცვლილებების და ტრანსფორმაციის შემტანი სხვა ადამიანებში. ხო, სწორად ვამბობ ნელი და სწორედ აი ამ მოტივით სულ ახლა ხანს შეფხიზლების უქმეები და სწორედ ასე ერქვა იმ არტ თერაპიულ სეანსებს, რომლებიც გასულ კვირას კაპრავანში გამართა და აქ მსმენელთა უმეტესობა თუ ყველა არა ქალბატონი იყო. ხო, სწორად ვამბობ ნელი. კი, ყველანი ამჯერად სულ გოგოები ვიყავით, ამიტომ ერქვა დაო, თან დაო და თან დაო. ბატონო, შენ თავად გითხარ რომ სხვა ადამიანების პიროვნული განვითარება, სხვა ადამიანების პიროვნულ განვითარებაში წვლილი შეტანა, ეს შენი რაღაცა ბავშვების უცნობა ყოფილიყო. საიდან ქონდა ბავშვა ესეთი უცნობა? საიდან? ეგ არ მახსოვს. საიდან იყო? მახსოვს. მახსოვს ეგ განცდა. და შემდეგ უკვე მასწავლებლის მოცემული ჩემი ჩანაწერები გავიკითხე, რაც მეწერა, რომ ეს განმეწერა რომ მუსიკით მე როცა გავიზრდები, მუსიკით ადამიანების სულები უნდა განკურნო, ასეც მეწერა ერთი და მეორე ადამიანებს უნდა დავეხმარო, რომ ისევ კეთილები გახდნენ. ბავშვო, ძალიან კარგები ვარ. აი, რა არის? მოსტარდება და უმამაზეს იმანოთი ევა როგორ ხარ? მიკროფონი
დედიკოსთან ერთად მოვიდა ჩვენთან სვისფერი აქვს თვალები დედიკოს დავით ნელი თავი საუბარი მოდი მოგვიყევი რა ხდებოდა კაპროვანში როგორ შეიკრიბა ამდენი გოგონა როგორ მიმდინარეობდა ეს არტ თერაპიის სეანსები ყველაფერი გვაინტერესებდა გასაწოდებლებს ისეთია საინტერესო შეფხიზლების შეფხიზლება შეფხიზლების უქმეებს ხო ხო ანუ აი ეს ბავშვობაში რო წავიდეთ, ბავშვობაში ხო ძალიან ხიზლები ვარ, ბოლომდე აქ ვარ, შეგვიძლია საათობით ვითამაშოთ და არ გვანერვიულებს, არც წარსული და არც მომავალი, არც მყოში ვარ, რაც არის ხიზლი. მე ნელ-ნელა ეს გვეკარგება და ამას თითქმის ყველა გადის, რაღაცნაირი დავიწყების პერიოდი გვაქვს და ალბათ კიდევა იმიტომ რომ ვისწავლოთ ამ რეალობაში ფუნქციონირება და რაღაცნაირად ცივილიზაციას გამიტარდებოდეს. ხო მე ხო დგება მომენტი როცა უკვე ფუნქციონირებს ეს ავატარი, ფლოპ უკვე ამ ჯოისტიკს შედარებით და ხო გჭირდება რომ დაბრუნდე აქ, იმიტომ რომ სხვაგვარად გვაქვს ომები, ძალადო, ჩიმშილი, უგუნურება, გულყვილობაც და ასე გულგრილობა რა თქმა უნდა. მანამდე ხრეშერს მინდა თქვა რომ კადრებს გავშვას, იმიტომ რომ ჩვენ არაჩვეულებრივი კადრები მოგვაწოდა ნელიმ და თან სეანსებზე გვინდა რომ გითხრა რა ტიპის სეანსები ჩაუტარებთ თქვენს მსმენელებს. ჩვენ პირველ რიგში გვქონდა მედიტაცია, რამდენიმე სახეობის გვინდოდა რომ შეგვეთავაზებინა სხვადასხვა პრაქტიკა, სხვადასხვა მეთოდი, რომ ძალიან განსხვავებულ ადამიანებს პროფესიით, ასაკით, პრიორიტეტებით, მდგომარეობით ეპოვათ საკუთარი რაღაც, რასაც შემდეგ უკვე ყოველდღიურ ცხოვრებაში გამოიყენებდნენ და ასე იზრუნებდნენ საკუთარი და შედეგად უკვე გარშემოყოფების ცხოვრების ხარისხზე. იმიტომ რომ ნებისმიერი პრაქტიკის საიდუმლო, რაც უნდა გადასაროი პრაქტიკა იყოს, არის ერთგულება და ყოველდღიური გამეორება. უმარტივეს რაღაცას შეუძლია საოცრებები გააკეთოს, თუ კი ერთგულად ყოველდღე გამეორდა. ამიტომ ბევრი შევთავაზეთ. უფრო მეტი გვინდოდა, მაგრამ ნუ აი რიჩი შემეთ უგინდა რა და ის მე ნახე ნახეთ კადრებში რო თქვენ იყავით ხლაზე გადასული, შენ უკრავდი იმ არაჩვეულებრივ ინსტრუმენტზე, რომელსაც ფლოპ ხატავდით როგორც ჩანს. აი კიდე თათია არაბულია, არ თერაპევტი, ანთროპოსოფი, რომელიც სამხატვარი, რომელიც ფახვის ნაწილს უძღვებოდა. ხო, ეს არის ნაწილი. ეს არის თერაპიული ნაწილი, ლენდარტი, როდესაც ამოცანა არის პირველ შვიდ წლეულში დაბრუნება, ცხოვრების შემგროვებლობა და ამ გარემოს მიწას დაფარებდი და მეორე დღეს მივდიოდი და ეხა გამახსენდა. შემდეგ კი მომადგა და შემდეგ ესე წევდი და აი ამ მიწას და ხედავდი აი ამ ჩვენს სამბულს. აი ხოხდები. როდის ხდება ამ ყოველაფერ და დასწრებს. აი საკმაოდ ინდივიდუალურია, მაგრამ შე შემთხვევაში აი საკვანძო მომენტი რა არის, როცა ადამიანს თვითონ შენ რაღაც გაურკვეველ პროგრამაში ხარ, რომელიც ვიღაცაებმა შექმნეს და გინდა რა დაბრუნდეს შენს რეალობაში, შენ ნამდვილ მეს შეხვდე და იყო აქ და ახლა, რასაც ქვია შინაგანი ჰარმონია. როდის მოდის ეს მომენტი? თვითონ ეს მეც ვიკვლია და ესეთი პასუხი მივიღე, რომ არის რამდენიმე გზა, რაც შეისწავლეს, ძირითადად ხდება ხოლმე ტანჯვით, იმიტომ რომ ერთი ვარიანტია სწავლებით, თუ მუდმივად სწავლებ და აპრაქტიკებ სხვადასხვა მეთოდებს საკუთარ გონებაზე და ზოგადად არსზე ზრუნვის, ამ შემთხვევაში შრომით მიდიხარ. მეორე ვარიანტია ტანჯვით, როდესაც ჯერ აქ ეგოეძებს, დაკმაყოფილების საშუალებებს და აქაც გეჭრება, აქაც გეჭრება, ეს ტკივა და ბოლოს ნებდები და ხვდები რომ გადაგაგაცა. ხო, კი მე ხვდები რომ გარედან ვერაფერს ვერ იზამ, შიგნით უნდა დაალაგო, შიგნით ნაიპოვო სიმშვიდე და მე იქნება სიმშვიდე. არის მესამე გზა სხვათა შორის, თურმე რაღაც ვერ წარმოგედგინე, არის ძალიან ძლიერი პროცენტი ადამიანების, ვინც მხიარულად ლაღად და ბედნიერებით მიდის მთელ ამ გზას და არ სტაბილურია ეგეთი ადამიანები, რომლებიც აი გზა თავიდანვე მხიარული ბედნიერები და ჰარმონიულები არიან და ამ გზას მიყვებიან. ძალიან ცოტანი ყოფილან, ძალიან ცოტა ერთ ადამიანს ვიცნობ ესეც, რომელიც იმდენად ბედნიერი და მხიარული იყო ყველა გარემოებაში, სადაც ხვები ვიტანჯებოდით, რომ თავიდან ჩავთვალეთ, რომ ალბათ
ინტელექტი უჭირს. ამიტომ გენიოსია ბავშვობიდან რობოტოტექნიკას აკეთებდა Mercedes-ის სკოლა რო დაამთავრა იმ მომენტიდან და ნა გენიოსი რაღაცებს იგონებს ბევრისთვის ცნობილ ნაწარმში მის იდეებია და არა მთელი ცხოვრება ყველაფერი უხარია ბავშვობიდან. არ ვიცი ახლა მე არ ვარ ის და შესაბამისად ფიგნით მასში რა ხდება. აი ეგეც არის, იმიტომ რომ მე იმის ფიგნით რა ხდება, რომ არ ჩანს შესაძლოა გარედან. ხო, თუმცა აი რაღაც ძალიან საინტერესო ფიგნია ეს, რომელიც იკვლევს აი ყველა სხვა კულტურაში როგორ გადიან ამ გზას გაცნობიერების და სხვა სხვა შემთხვევებია განხილული და აი იქ არის ერთ-ერთ შემთხვევად განხილული, რომ არის ეგეთი მხიარული ბედნიერი ვიდან და მოკლედ ამდენი ვისაუბრეთ კადრებს ვაჩვენეთ უამაზესი აი მომბეზრდება ამ კადრების თვალიერება მოკლედ დაურება და ვინც დაინტერესდა დაუშვათ სამომავლოდ სად როგორანაირად იქნება და როგორ უნდა მოხდნენ თქვენთან ხალბატონები ალბათ ჯერჯერობით ხალბატონებს თამაში ძალიან ეს ბევრი ბიჭი გამოგვეხმა რომელიც გააპროტესტა რატო არის შეპირდა გავაკეთეთ შერეულს აი საწყისების დაახლოება შერიგება და ბალანსებაზეც ვიმუშავებთ მამაკაცურის და ქალურის. ხო და აი ეხა უნდა შევთანხმდეთ ისევ გოგოებს ვაკეთებს თუ არა 29-დან პირველ 29 ივნისთან პირველ ივლისამდე იქნება ხა შემდეგი და ინფორმაცია შენს Facebook-ზე. ამ დღეებში გამოვაქვენეთ ძალიან საინტერესო ის გავაკეთეთ. გვერდი ქვია ფხიზელი ტომი და ფისუარი. ამ ყოველთვის პირიქით გამოფხიზლებას ვეძახით და სხვა ადამიანები რომლებიც გვერდიდან უყურებს ამ ყოველთვის ისინი ამბობენ რომ ესენი რაღაცა აქ არ არის ხალხი ხოლე ეს არის თან საიდუმლო ერთ-ერთი რომ თუ გინდა რომ რეალიზდე და იყოს საზოგადოებაც ჰარმონიული უნდა იყოს რაც შეიძლება უფრო შენი შინაგანი მეს გამოძახილის მინდა და ეს არის რაც შეიძლება უფრო უცნაური რა უფრო უცნაური იდეა მოგდეს არ ეგ არის შენი ნამდვილი და იმიტომ რომ როცა ვცდილობთ რომ ვიყოთ ერთნაირები მანდ ვკარგავთ იმას რაც უნდა მივცეთ საზოგადოებას რომ ჰარმონიული იყოს ყველას აბსოლუტურად ყველას ჩვენი უნიკალური ინდივიდუალური წვლილი გვაქვს შესატანი კი ბატონო და ბოლოს დასასრულს კონდა წავიდეთ თუ გამოიღო შედეგი იმ 7-მა დღემ და თუ იყვნენ ისეთი გოგონები რომლებსაც თქვენ რომ მე ჩემში დაიწყო ეს რაღაც ტოტალური ცვლილებები იყო ეგეთ ჩემში დამბურძგა იმიტომ რომ ყველანი ეგეთები ვიყავით მე ეგეთი ვიყავი განსაკუთრებით რომ ვიცხოვრეთ რაღაც ახალი მთელი ცხოვრება რამდენიმე კვირა მინიმუმ და ყველა წამოვედით განახლებულები, ცოტა უფრო გათავისუფლებულები და ასფალტის კავშირის შეგრძნება არის კიდე ძალიან ძვირფასი განსაკუთრებით კოვიდის იზოლაციების შემდეგ. ისედაც დაკარგული გვაქვს აი რაღაცნაირი ღია კავშირი განჯის გარეშე, სადაც შეგიძლია ფიქრება გვეკძავებით. ეს რაღაც საქმეები გამოიწვია ეს გარეშე. მომნახე შენს შემდგომ ვიცდეს საერთოდ მადლობა ძალიან დიდი შენი ვისტვის რაც ახლა ჩვენ სტუდიაში შემოიტან და მე ზუსტად ვიცი რომ ეს ამოწყობა ძალიან მაგრად გამართლებს ესე იგი დომინოს ეფექტი ექნება და ფოტო უფრო ბევრი ჩვენ შემოგიერთეთ ბულოლში მოკლედ ნელი აგერბა ჟურნალისტი და ახლა ევასთან ერთად უბრალოდ ახლა უნდა ნახოთ და დემოგრაფიის თავში დაანონსებული სიუჟეტი როგორ მოახერხოთ ისე რომ კარგად გადავიღოთ ფოტოები ინსტაგრამისთვის, TikTok-ისთვის და თუნდაც სოციალური ქსელისთვის Facebook-ის. როგორ გავყიარდეთ მოკლედ ამ ინსტაგრამში დემეტრეზოიძე ყავს ჩვენ და ახლა გაჩვენებს ინსტაგრამზე როგორ ემატება მას თავად ამდენი ფოლოვერი. ქრისტიანი სიმბეტი იქნება ინფლუენსერებზე კონკრეტულად აი დაახლოს რომ ჭირდება და ძალისხმევა იმისთვის რომ დადო ხარისხიანი და კარგი კონტენტი ამისთვის საჭიროა პროფესიონალი ფოტოგრაფების ჩართულობა ჩვენ შემთხვევაში ნანუკა იმყოფება დღევანდელ ჩვენ რესპონდენტთან საჭიროა კარგი ხედი ჩვენ აღვიჩინეთ ბათუმის სანაპირო და ეხლა აი ამ სკუტერებით გავალთ და გადავიღეთ საინტერესო ფოტოებს აი ამ ბექსტეიჯ გაჩვენებს რა ხდება კადრის მიღმა შემდეგ როგორ მუშავდება ფოტოები გასვავსებთ მე ყურადღებას და შიდა სამზარეულო ოჩი საგახედა მოკლედ ინფლუენსერების კრეატორების ჩვენ დაგვაჩვენე ლუკები შევარჩიეთ უკვე რა თქმა უნდა ფოტოგრაფიანი წინასწარ გავიარე დაურეკე რა წამოვიყო რა წავიყო და გავწიოთ მობილური ხო ფოტოსესია გაქვს ისტორიული ფოტოსესია გაქვს და წავიდეთ ახლა და
საუბარი არის. ეს არის ბრენდი Zodiac 12-4, გარატოვი წვი. ეფრი. ვაა. აბა თუ გამოიცნობს მაყურებელი ვინ ვარ მე, Zodiac-ში. რა თქმა უნდა. ვინ თუ არა ლომი. ვინ თუ არა წარწერაც აქვს, ხო თუ უკანაა, თავისი ლოგო აქვს ლომი. ურო. თავისი ლოგო. განცა მოგიყვევი ყველაფერი. თეთრი კატა შავი. ესე იგი მოგინდა საკუთარი თავისთვის საჩუქარი? Ну, я так вот я так вот და ესე გადავწყვიტე. ხარეთ აი დავინტერესდი დაახლოებით 1 წელს. წინდა აი იმდენად დავინტერესდი, რომ ბოლოს უბრალოდ ეს ქუჩაში დავდიოდი და ხალხს ვეკითხებოდი, რა ისე დიქტია ხარ? იმდენად მაინტერესებდა და აი ხო აქ ყოველ თავის ბიზნეს იდეა, რატო შეიძლება დაიწყო ბიზნესი? მე უბრალოდ ცნობის მოყვარე ვარ. აი ეს უბრალოდ მაინტერესებს ბიზნესი აქოთი. აი ეს როგორ შეერჩიე? როგორ შეერჩიე შევისწავლე 12-ვე ზოდიაქო და ეს ფაზები, რომელიც თითო ზოდიაქოს, ყველა ზოდიაქოს ზერა და ეს მოყვება ჩვენ მაისურად. და კიდევ მოყვება ეს საინტერესო სტიკერი, რომელიც 12-24, ძალიან მარტივად დასამახსოვრებელი, ესე იგი 12 ზოდიაქო და 4 სტიკერია. ეხლა მე რო არ გქვა ჩემი სლოგანი, ისე ვერ გავუწყდა. ლომ საწერია, ლომი ვარ და რასაც მინდა, იმას მედა. აი ვის ვისაა ლომი? ჩემს საინტერესება ჩემი ზოდიაქოები, დაიწყო დედა ამყავს მორიელი და მორიელებს განსაკუთრებულად უყვარს თავისი ზოდიაქო, ეხლა დავწვიდი რომ ლომს და მორიელს ძალიან ყვარს თავისი ზოდიაქო. და მე ისე არის თან ლომებს ვგრძნობ, აი 30. აი 20, მე საერთოდ ისე ვინ არეულია, ვიცი რომ ხუპია და ჩემი არის ხუპი ვარ და არეული მაქვს ხასიათი და მაგარი. ძალიან დიდი მადლობა საერთოდ. ძალიან მაგარი ძალიან მომწონს და შემდეგ ფოტოებსაც გადავიღებ თავისებურ დასრულების შემდეგ. შენ პროფესიით ხარ მსახიობი, თუმცა დიზაინს არ აღშკაშკრათ ყობა რომ ძალიან კარგი ნამუშევარია და არ ვიცი ხა მაყურებელი ვერ ხედავს, მაგრამ ხარისხიც არის ძალიან კარგი. აი ეს ყველაფერი დიზაინი ვინმე გეხმარება და თუ შენით მოიწონე. ეს დაყავს მომავალი დიზაინერი და ეხა ძალიან მაყურებელი ვიქნები, რომ ვითხარ და ბოლომდე თუ ჩემი იდეა იყო, ძალიან დამეხმარა ჩემი და და აი ერთად რაღაცნაირად მოვიფიქრეთ, თუმცა ძირითადად ხო აი რაღაცა მაინც შევჯერდით, იმიტომ რომ მინდოდა ყოფილიყო განსხვავებული. აი ჩემი მთავარი ზოგადად ამბავით ამ ბიზნესში არის ის, რასაც მე არ ჩავიცნო, არ მინდა რომ ის გავყიდო. ხარისხის, დიზაინის, მინდა ყოფილიყო აუცილებლად ქართული. მინდოდა ყოფილიყო უცხო, იმიტომ რომ ეხლა დაბადების დღეზე მსგავსი რაღაცა ჩემთვის შეჩქება, ძალიან გამიხარდებოდა, იმიტომ რომ მას ხო ძალიან მიყვარს და თან რადგან არისო და ესეთ ინტერესი აი ამ ზოდიაქოებთან დაკავშირებით, ეს გამოხმაურება მოყვა. არ ვიცი, მაგიტორი ძახი, მაგ აი 4 წელში 1400 ფოლოვერი ყავს ინსტაგრამზე, ანუ საერთოდ რეკლამაში არ გამიკეთებ და მე სხვათა შორის ეხა ვიტყვი რომ არ ვაპირებ რომ რეკლამაში ჩავდო ფული, იმიტომ რომ მინდა რომ ხარიშმა და იდეამ თვითონ გაარეკლამოს. ეხა ახლა შე ვერ გააკეთებდი ასტროლოგიაში რომ არ ერკვეოდა და რაღაცა კოისინი რო არ გქონდეს საფები ასტროლოგი. აი ხო ახლა მაგას ვიტყვი ზუსტად რომ ბოლო ერთი წელია ეს იმდენად დაინტერესებული რომ ყველას ვეკითხები და თუ ვიცახდი რომ აი რა მაგარი იქნება თქვი ხოლმე მოდიოდა და რაღაც ესწეროს რომ აი ვარ ლომი ვარ ლომი იმიტომ რომ ის ხარ რაღაც ისე ფაი მაგე ძალიან კაი უთია გამარჯობა თუ შეგიძლია კონცენტრაცია. აი და ძალიან მარტივად ხვდები, თქვა, აი სადღაც ვიღაცა თუ ძალიან არეულია და ხასიათი არ ჯერეთ, რომ ვიცი რომ ხუპია. აი ადამიანებს ასეუნები, ვინც სკეპტიკურად არიან განწყობილი. აა, დიახ, და არ ვაპარაკებ, მაგრამ ხაიქო არა მაგ კონცენტრაცია. ისე ხუპია უკვე, ჩემი რომ დამდია, ეს ვიცახთ ხოლმე, რომ დღეს ესეთი დღე მაქვს და ის და ეს იყო. მე მოვყვები ახლა ამბავს, რომ აი 1 ივნი ჩემი თვე რო დაიწყო. და ის იდეა მქონდა. ხო, და ეს დაბადების. აი და უნდა ვიყვარდეს. პირველ რიცხვში ეწერა, რომ ის იდეა რაც გაგვთო, აუცილებლად უნდა განახორციელოთო და ორში წავიკითხე, მე ვარ გაწორიანებული სოფლიო ჯგუფების ჯგუფში, სადაც გონია, რომ აი ყველა საერთოდ, აი ყველა ერთი ვარ, გონია. ყველა რაღაც ხეს გოქეს ის და ყველა წადან. ყველა წადის. ახალი მიმართულება. აი, აი ეს უცოდ ეძრე და ორში აი ეს ტელეფონი პირველ საათს, იმიტომ რომ წერია რა გინდა ისე გააკეთო და ვურეკო მარია და აი მარია პასუხი პირველი საათია რომ ბატონო ხო აი ეს ბატონო და ვეულებ აი
ბიზნესი მაქვს. აი, ყველაფერი მომეწესიგეთ. აი, მაგაზია მაქვს. აი, ეს მაქვს, და მეთქი არის ეს ეს და აი, როგორცა ორ დღეში დაირეკავ და ეს. აქვს ტელეფონი და ჩემი და მე ვიყო არაფერი არ ეს. ყველაფერი მექნება მე 1000-მდე. ხო და აი მას ხვა 8 დღეში, არ ვიცი, აი მას ხვა 12 მოდელი გადავიღე, ტიპი გავაკეთე, საიტი შევქმენი, გამომწერების საოდენობა ძნელადროვე. საშუალება ნახეთ ხოლმე. ხო, არ ვიცი, ხა რამდენად კონტა და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ აი ქუჩაში რომ დავდივარ, ჩემი ზოდიაქოს მაისურით, აი ისეთი გამბხმაურე. და ყველა მეუბნება, რომ მე მინდა, მეც მინდა. აი ეს არის რაღაც, აი ოვერსაიზი არის მაისურები, ბიჭებისთვის, გოგოებისთვის, დაბადების დღეებისთვის და აი ხო მთავარი არის, მთავარი საკითხი სანამ მაგას გეტყვი, აი ხვა უნდა ჩაეშვას ეს ყველაფერი. ხო, თქვენ გადაბადების დღეა. გიოცავ ჩვენი ტრიკი მაგლობა. ვაი, თქვა ჩემო ჩემი ბრენდი. ეს დაბადების დღეზე ჩვენ გაგუკეთეთ ეს. აი, ისა დაგმინდა რომ თქვა რომ ეს მარეული ხასიათის კუპლა 12-ე ზოდიაქოს გაჩუქეთ თქვენი მაგლობა. და ეს იყო ჩემი მთავარი მიზანი, რომ ჩემი ზოგადად ჩვენი ბრენდის დევიზი არის და ჩვენი ყოველას მიხარ შენ. და თქო შენ გიყვარს შენი ზოდიაქო, მაშინ ზუსტად ჩემთვის ეს ბრენდი. და ეს ისეთი მაისტრებია რომ საკუთარ ზოდიაქოს ყველანაირად შემოყვარებს. როგორ თავარი უნდა და კითხვა უნდა დამესვა როგორ ხდება ამ ყოლაფრის როგორ ონლაინ ჯერჯერობით ხდება ონლაინ გვაქვს Facebook და Instagram გვერდი ზუსტად ისე როგორც არის ზოდიაქო 12 და რა თქმა უნდა შეგვიკვეთოთ და ჩვენ დავამზადეთ რა თქმა უნდა ინდივიდუალურად მზადდება ეს არის ნაკარგი ეს არ არის პრინტი ეს არის და ამას დიდი დრო ჭირდება იმიტომ რომ ინდივიდუალურად დამზადდეთ მაისურები და ყველა ზოდიაქოს მოყვება თავისი ფრაზები სტიკერები და ჩვენგან რა თქმა უნდა ეს ფრაზები სადიპოვე მე მოვიკონე. მაგრამ ეს ფორმატია ზოდიაქო და თვითონ ის რა როგორ ანაირად და აი მე თუ დაიხვა მაინტერესებს ახლა მაგრამ გავანდო მე მეკურო ვარ ყველამ გაიგო უკვე ყურო ვარ და ჩემი დევიზია მე ფლობა არის ხო ყურას ეს მე ასცენდენტით მშვილდოსანი ვარ და ამასაც დავაკითხა ვარ მშვილდოსანი ვარ და იღბალის თუ ჩემს მხარეს არის მე ლომი ვარ და რაც მინდა იმას ვეიტო და გავაკეთე მე დევიზია ინტერესებს ჩვენთან საეთეროში ვერძები მე ნახე როგორი საინტერესო მე მგონი ეს მაისტრებს უნდა დავიტანოთ ხო ამას მე დაკითხა ნახე ვერძი ვარ და შემიძლია სულ სულ ასეთი ხაზი იქნება თუ რაიმე დამატება საკუთრად. ისე რა არა პირველ ეტაპზე იქნება ესეთი, არა, წარწერებს არ დავამატებ, იმიტომ რომ და არც საქართველოს არ დავაწერ და გულებს არ მივაკრავ, ეს იქნება ესეთი, როგორიც არის. იმიტომ რომ მინდა და რა ყოფილიყო განსხვავებული და მგონი გამომივიდა და დანიშნული უკვე მომხმარებელზე ძალიან ბევრი შეკვეთები გვაქვს ისესაც მართლა ძალიან დიდი მადლობა ჯერ იმიტომ რომ მოსწონთ და მეორეც აი ვისარგებლებ ამ შემთხვევით და ძალიან დიდი მადლობა საწყო ჩემს მეგობრებს რომ ეს ხარდაჭერის გარეშეც და დახმარების გარეშეც ფიზიკურად ვერ მოვახერხე და იმ ადამიანებსაც უთხარი ერთ-ორი სიტყვა ვისაც უნდა რაღაც და საქმის დაწყება მაგრამ ჯერჯერობით რაღაც არ უყურებს იდეა არის ყველაზე მნიშვნელოვანი და მე ეს და იწებ ძალიან ირთულდება რაღაცეები და თუ ძალიან გაგირთულდა მივხვდი რა უკვე რაღაცა დაწყებულიქ. აი ძალიან რა გაგირთულდება და იცი რა აი თავმეტი დაგურეკო მარიო და უნდა უთხრა და აი აი მანდიკო შუაში ხარ და უნდა დავაშვა. დიდი მადლობა გვანცა ბეშკენაძე იყო ჩვენი სტუმარი სახიობი და ბიზნესვუმენი. ხო ხო დიდი არვა მაგრამ ხო იმედია და მე ხა სტარტაპია და მე მინდა რომ ეს ის მერე აბა აი ძალიან მაინტერესებს ეს ის მერე ეს დავადებით მერე აი შევხვდებით ეხლა დიდი დანის შევეხმიანოთ მე როგორც ვთქვი ძალიან ლამაზ გარანტი კერჩხები ქალწული და კერჩხები კი ბატონო ანი დილამშვიდობის კიდევ ერთხელ დილამშვიდობის ა კიდევ ერთხელ
მოკლედ აპარტამენტებში ცხოვრება ადამიანებს ხშირად უჩნდებათ სურვილი მაქსიმალური მყუდროება მოიწონ. აი მაგალითად აივანი გაამწვანონ და გახადონ ძალიან კომფორტული იმისთვის, რომ წარმოიდგინონ თავი თითქოს ბუნებაში არიან და სულაც არ არიან ბეტონის აპარტამენტში. ჩვენთან ერთად არის ნესტანი ჟარაძე, ჩვენი მასპინძელია მხატვარი ნესტანი და მოდი გავიდეთ ულამაზეს აივანზე, სად ჯიჯი გველოდება. აი, როდესაც საუბრობთ აივნის მყუდროებაზე, ბუნებრივი შემთხვევაში გულისხმობთ გამწვანებას და მცენარეებს და აქ არის წარმოდგენილი ძალიან მრავალფეროვანი სახე. როგორ აღმოჩნდნენ ეს მცენარეები შენთან მოქმედებით? შეგვიძლია ჩადავსხმეთ? ეს მყუდრო აივანია, რომელიც მეცნიერებმა მოიწონეს და ამ მოგზანდით ну, ай, чем сепарული მცენარეების მიმართ გამომდინარეობს იქედან, რომ რაღაც 12 წელი მომიწია საკუთარ სახლში ცხოვრება, დიდი მიწა გქონდა და აი რაღაცა იქ შევიგრძენი მიწის ძალა. ანუ საკუთარი სახლი მოვკაც, მეცხრე სართულზე მიცხოვრა საკუთარი დავა და სუმახეთ ნოსტალგია რაღაცა პავლი. ძალიან, ჩვენ სამწუხაროდ აღარ ცხოვრობთ უკვე საკუთარ სახლში, მაგრამ კონტრასტი ხარ, ჩაულებრივად ჩანს აკრული კიდევ უფრო გაძლიერდა ეტონზე უფრო მიუხვდი აი მიწის როლი ზოგადად ადამიანის ცხოვრებაში, იმიტომ რომ ეს თერაპიაა, რომ თუ ჩაგიჭრია, მე უკვე ძალიან რთულია, რომ რაღაცა ისე გუგრილად აუარო ამ ყველაფერს და როგორ აგროვებ? ო, მოგროვება ისეთ თემა არის, რომ ნუ ბევრს ყიდულობ ჩუქნიან კიდევაც და ვიპარავ ხოლმე. ოღონდ არ ვიფიქროთ რომ ქოთნით ვიპარავ რაღაცა. ხო, ეს სეკატორით მივაჭრი ხოლმე. რომელია მოპარული გვითხარი გაგვიფხა. აი შიგნით მაქვს 20-ში მოპარული ყვავილები. და აქა ივანზე ორი კი არა ბევრი ძილი აუგოთ. ეს ძილია ზუსტად ვიცი. მოსმულია სამჯერ. აი ამას აქტივია ეს ეგა ივანზე. ფილის მოყანა ამერიკანია წვალოს რომ მოიყვანა. ახაც როგორ რაღაცა არის, მე ზოგადად მაინც უფრო ვაქცევ ყურადღებას დამოკიდებულებას. როგორი დამოკიდებულებაც გექნება ნებისმიერ საქმის მიმართ, ფიქრობ, რომ ანალოგიურ შედეგს ხებულობ. საბედნიეროდ ხელი დამირჩა, როგორც იტყვი ამ ხოლმე რაღაც ძირითადად მიწაზე მომუშავე ხალხი, რომ აი ძალიან კარგი ხელი მაქვს ამ ხელს, რომ რასაც ჩავდებ, ის აუცილებლად გაიხარებს და კი, აი ეს დიდი მცენარე ჩემი ბავშვობის სურვილია რომ მქონოდა და ეს არის გლიცინია. მახსენებს ბავშვობას, აი პარკში არის მელიქიშვილის მხრიდან უზარმაზარი, რომელსაც ბუნებრივად აქვს საქანელასავით გაკეთებული და ის ზღვაზე რომ მივდიოდი, მთელი ბავშვობა მახსოვს, რომ აი შეხვდებოდი ამ საქანელაზე და ისე არავუვლიდი და თავისთინე უცნება და აი აქ დაწებული ძილა ყავით არის თუ არა სტიმული იმის რომ მთელი დღე მთელი დღე რაღაცნაირად მე კი მე საერთოდ კი ზოგადად ეს გარემო აქ რაც მაქვს სახელოსნოში აი დაგებითაც მუხტავს კი არა და ვფიქრობ რომ სხვაგან არ შემიძლია ხოლმე და ეს ემოცია გადადის ყველაფერზე. იცი როგორი ჩემო კვეცი პრაქტიკული ხა ამ აივანზე. ძალიან დიდი სიმწარე არის, ხო საჩვეულო ზომის სიმწარე და მაქსიმალურად გავს ათვისებული. მე მაქსიმალურად ვენ მაინტერესებს. აი თუნდაც ის რომ კედელიც კი აგიფისებია და იქაც განეთავსა სცენარის პრაქტიკული რჩევები მოკვეცი. კი, ზოგადად უნდა შეარჩიო ფიქრობ სცენარე კლიმატთან დაკავშირებით და როგორი მხარე გაქვს ზიანი წვიმიანი მაგრამ აქ რასაც ხედავთ ხა აქ არაფერი განსაკუთრებული მცენარე არ არის რაღაცა სასწაული. აი ძალიან მიყვარს სურო, თუმცა ამბობენ რომ სურო სახლში არ შეიძლებაო, მაგრამ ჩემთვის აი ამბობენ უბრალოდ. ხო, აი ცოცხალი დეკორაცია არის, საოცარი, რომელიც გიქმის ექსტერიერს ხალიდან ბოლომდე, მალე ზრდადია და ძალიან მარტივია მოსავლელად. საქართველოს არ მიყვარს ძალიან ისეთი მცენარეები, რომლებსაც აი ძალიან ისჭირდება რაღაც. ხო, ფინიზეთ მეტი ანუ რაღაცა საუბარი და მოფერება ყველას და ყველაფერს ჭირდება. მე მაგალითად აი ოთახში ვარ. მეტი ასაკის ბრალია მეტი და მასა. მე კი საუბრები უბრალოდ აი ხშირად ცინიან ჩემზე მეგობრები და ჩემს ახლობლო წერო აი შიგნით მაქვს დიდი მონსტერა.
Ну ეს მონსტერა არის ჩემთვის პიროვნება და არა მხოლოდ მცენარე, აქაურობის წევრი არის. თავის ისტორია აქვს საკრალური. შეძენის ისტორია და ძალიან ბევრი კარგის მონსტრი არის და ყველა დიდი მესაიდუმლეა ჩემი ესე ვთქვა და აი ძალიან დიდია და რომ გავკრავ ხარ რა ჩემ დაუნებურად მეგოდიშები. მეგობრები არიან ესე იგი ესე გამოც. ძალიან სრულად უკან გიბრუნდება ეს მათი სიმწვანე და მათი სიტყვა ამ კუთხით. მხოლოდ სილამაზე არ მომწონს მე მცენარეებში, მე მოვლა მიყვარს ძალიან, აი პროცესი თვითონ გადარგვის, გადმორგვის რაღაცა. ახლა თან რა თქმა უნდა, ვისაც მცენარეები უყვარს, ისინი ერთმანეთს ზიარებენ ხოლმე მოვლის წესებს და ახლა გამიზიარეს, რომ აი B12 ვიტამინი ძალიან კარგია მცენარეებისთვის და რა თქმა უნდა, ავიჩვის ეს რა თქმა უნდა, თქო კონდა თუ ჯერ კიდე არა, ეს ვერ არ არის, იმიტომ რომ მიწამინდა ძალიან უფრო, აი რომ მიწაზე ფეხი დაუდგა და ეს უბრალოდ აი ფიქრობ რომ რაღაც ესე გამომივიდა ნესტანის დაკიდებული ბაღები სემი რა სავარაუდოდ კი ნამდვილად და მასაი ამ ფონზე რომელსაც საოცრად ვაპროტესტებდა საშინლად არ მომწონს ეს უსახური ბეტონის ჯუნგლები აი აქედან მახსოვს მთები ჩანდა და მეორე მხრიდან ზღვასაც კი ვხედავდით, მიუხედავად იმისა, რომ მცირე მასშტაბით, მაგრამ მაინც ვხედავდით. კი, აქ მზე არის, იმიტომ რომ გამიმართა, რომ ჭავჭავაძის ქუჩა ფართო ქუჩაა, თორე შესაძლებელი იყო, რომ აქაც ამოეშენებინა რაღაც უზარმაზარი შენობა და აი თვითონ ეს სილამაზე თუ სიმკვდროვე არ აბაჩი მაურს აფშობს ჩემთან. იმედი არ აფშობენ ამ სილამაზე ვიდრაც დაასამოენტა და სიმკვდროვე სამაივანზე. დიდი მადლობა ჩვენს მასპინძელს ეს სილამაზე რო დაგვახვედრა. ნესტანის დაკიტუ ბაღებში ვიყავით და შეგვიძლია თქვა. და ვერ გავაქცევით იმ რეალობას რომ ბეტონდება და ბეტონდება ქალაქი ალბათ ასე იქნება, ხო? მომავალშიც უბრალოდ უნდა შევეცადოთ რომ იმიტირებული ენდო შევიქმნათ საკუთარ სახლში. ანსი ყველაფერში საჭიროა ზოგადად და ეხა რა არის ეხა არ განვითარდეს და არ აღშენდეს ეგეც არ არის მართალი მაგრამ ფიქრობ უნდა იცოდე და ყველა არის რაღაცა რასაც არ უნდა შეეხო და იმას არ უნდა შეხედა სხვათა შორის ამ აივანზე გადმოვიტანე ძველი ბათუმის მოაჯირი თუ შეამჩნევთ ეს არის ხო ძველებური ბათუმის ესთეტიკების დიახ ეს დამონტოს ეს ვიყურები რაღაცა თითქოს თვალის შეჩვეული ბავშვობიდან მოყოლებული მაგრამ ეს ხო რაღაც ყველაფერში თანამედროვეობის შეტანა და რაღაც სწორკუთხოვანი რაღაც არ არის საჭირო არ არის აი დავაშიეროთ ახლა ჩვენ ახლა დავაგზავნებთ ბას არის საინტერესო რესპონდენტთან ერთად მადლობა ნესტას მასპინძლობის ენი გემრიელად მიირთვით ყავა აი ამ ულამაზეს ვანზე დიდი მარინები და ვერანდები არის ჩემი სუსტი წერტილი და ყოველთვის აი რაღაცა ძალიან სიამოვნებს როცა შევდიხარ ბინაში და აივანი არის მწვანე დიდი ფართო და ხედიც თუ არა ჩაულებრივი ხო საერთოდ წარმატებები თქვენ, ჩვენი გადაცემის დროც უკვე ფინიშისკენ მიდის და მოკლედა. მოკლედ ესეთი გადაცემა იყო, ზუსტად საათნახევარი თუ უფრო მეტი ვიყავით თქვენთან ერთად. დიდი მადლობა რომ გვიყურეთ. შეიყვარეთ საკუთარი თავი, დააფასეთ საკუთარი თავი, მოუსმინეთ თქვენში ნაგან ხმას და ყველაფერი ასე თუ ისე თქვენს ირგვლივ აუცილებლად დაალაგდება ჩვენ ხოლმე გემშვიდობებით. მადლობა რომ გვიყურეთ. Dan dan tarata ta dan dan tarata